სხვა რაკეტებს აქვს ეკიპაჟის გადარჩენის მექანიზმი მაგ შემთხვევაში. მაგრამ ამას ცხვირი არ ძრება? არ ძრება ცხვირი. მე მგონია უბრალოდ მიზან მიმართულად არ გააკეთეს. და მე მგონი ასევე მიზან მიმართულებად მათ არ მისცემენ ეკიპაჟის ლიცენზიას. მე გადაიწყეს გამოკვლევა რატო მოხდა ესე რომ ამდენი ძრავა ერთდროულად არ ჩაირთო და აღმოჩნდა რომ ახალ ნარემონტალია ასაფრენი პლატფორმა. ახალი აზატული თამაში ვიპოვე იმაზე, eBay-ზე. ძველი ლინზების გამოწერა, ოღონდ ისეთებიც, რომლებიც დაზიანებულია და მაგიტომ თლათი აფიღირს, ოღონდ დაზიანებული ისე უნდა იყოს, რომ ხდებოდა, რომ ადვილად გავაკეთებ. მაგრამ მაგის გამო წამოვიწყე კიდე ერთი პროექტი. ვიფიქრე, რომ მინდა ორგანის აწყობა სახში. აი, კლავიატურებს ხედავთ. აი, ეს პულსირებად, კონვულსიებში პულსირებად, სხეულებად გადაიქცნენ, რომელსაც ლაპარაკი აღარ შეუძლია და შეუძლია თქვა მარტო ისა და ვიღაცები მოდიან, რომ არა, მე მაინც მიყვარხარ, შენ ხო ჩემი მეგობარი იყავი, მიიწი და ისა და გამარჯობა, ეს არის მეცნიერება ყველასათვის და ჩვენი კეჩაპ ეპიზოდი. კეჩუპ ეპიზოდი არა, მაგრამ იქნება სპაისი. წამოსაწევი ეპიზოდი, ხო? მოსაწევი. კაი, გაჩერდი. აჰა, ბოდიში რა ეგეთი დაღეჭილი ვარ მე პირადად, აი აქ ხო რაც ჩანს კადრში, საოცრება. ეს იმიტომ რომ წინა ხუთ შაბათს დამეწყო სიცხე, მე 2 დღეში გამისივდა თვალები და ვასხავდი ჩირკს 1-2-ის, არა 4 დღე. ამას ქვია თურმე ესე ვირუსული კონექტივიტი. Ну, კიდე ამის ეს დიაგნოზი ადენოვირუსული კონექტივიტი, მაგრამ კიდე 2 დღეში წამერთვა ყნოსვა და მივხვდი რომ ქათამ ფულ ჰაუსი ავაგროვე კოვიდის რა. ხო და ან კოვიდი მქონდა თავიდანვე, ან მართლა ფულ ჰაუსი ვითავაგროვე რაღაცა. არა, სამი ცალი არის, მართლა ფულ ჰაუსი არ არის, მეოთხე წმინდოდა რამე. მაგრამ აი ეგეთი რაღაც ბედნიერება მქონდა, ყელი ახლა წკივა. მარა დღეს ისე როცა ვყლაპავ, თვალები ავტომატურად არ მეხუჭება, ამიტომ დღეს უკვე უკეთესად. ხო. მშვენიერია. ხო, ამიტომ მაპატიეთ რომ აი ესეთ რაღაც უცნაურ გამო აი გამოუძინარ და ესე დაღლილ მოთენთი დავეჭილ ვაიბზე ვარ. თანამედროვე სიტყვები ვიხმარათ. ვაიბზე. ხო. ხო, კაი, კეჩაპ ეპიზოდი. რამდენი ხანია არ გქონია, ალბათ ზამთრიდან არ ჩაგვიწერია არაფერი. ზამთრიდან ხო, ალბათ. ხო, მე და ლუის, თუმცა პოდკასტი დუხს, ქუხს და რაღაც ეპიზოდები დავდე კიდევაც და ის გრანტის შესრულებას ვცდილობ, აი ორი ეპიზოდი დავდე. სინამდვილეში ფორმალურად კიდე ერთი ეპიზოდი დავდეთ დასაწყისში აგვისტოში. მე რომ მკითხო, ფორმალურად შევასრულე რა ეს 1 საათია. ანუ იქ იმაში არის რეკლამა და რაღაც გაცნობა და ინტროდაქშენი და რაღაცა. მე რა. არა მარტო, არა ხო და არა მარტო ფორმალურად და შინაარსობრივადაც. ხო, ჩვენ მოვთხოვდა 1 საათი. ხო. ხო, ახლა იუსაფთხოვებაზე გავაკეთე, ახლა ბეტა ტესტირებას გადის სიუჟეტები, რაღაც შენიშნებს თუ მომცემენ, კიდე რაღაცებს გადავაკეთებ. მე ვხდი რა უზომოდ ბევრი შრომა ყოფილა ეგ რაღაცების კეთება. თუ ხედავთ, აი აქ საოცარი განათება მაქვს ფონზე. ხედავთ? ეს იმიტომ, რომ დავიწყე მაგასთვის ყურადღების მიქცევა. და თურმე კამერაზე უფრო მნიშვნელოვანი განათება ყოფილა, ჯეკ. ო, ასე ამბობენ. ასე ამბობენ და ასეც ყოფილა თურმე. ეს როცა გირჩევენ, როცა უბრალოდ პირველ კამერას როცა არჩევ, უყურებ ძალიან ბევრ იმას სპეციფიკაციებს, რომ აი რამდენი რეზოლუშენი აქვს და როგორი ისა აქვს და კოდაკები როგორი აქვს და რაღაცა და სინდუში როცა გეუბნებია რომ არა აქვს მაგას დიდი მნიშვნელობა, ტყუილა ჩალიჩო შენობები რომ არა, ხო ამან პროსტა არიცის. მაგრამ საბოლოო ჯამში არა. მნიშვნელობა ყოფილა, ანუ სტორს გეუბნებია რა სინდულში. სანამ არ დაიწყებ კეთებას, მე ხდები რა ხდება და ამიტომ უფრო ტოლერანტული გავხდი. ხო. უფრო ტოლერანტული გავხდი რეალურად ნებისმიერი
იმ მსგავსებისადმი, რომლებიც თქვა ხდება ხოლმე ან ეთერში, ან ვიღაცის ბლოგში, იმიტომ რომ ну, ту შეგიძლია გააკეთე უკეთესო და კაცმა როგორც შეძლო ისე გააკეთა და ну აი რა რასერჩი საბოლოო ჯამში. სხვა საქმეა სახელმწიფო ფულს უჭამს. გრანტი ჭამია თუ არა? სახელმწიფო გრანტებზე თუ ზის და ფინანსებაზე. მაშინ რა თქმა უნდა უსაფრთხოების ყველა ზომაც უნდა დაიცვა. კაი, მიდი, მიდი, რა მოვდე? ახო, ის წამოსაწევი რა, რაღაც ახალი ამბები ქონდა, ანუ ახალი ამბები ქონდა გუშინ. წინ უკვე დღეს არის კიდე დილა. და პარასკევს მე მგონი თუ ხუთშაბათს საღამოს იყო ეს ფრენა. შენ კიდე ჯერ ილონზე მოყვა, ხო, ილონ მასკზე, მე ჯერ არ მოგაყვა. ხო, ილონ მასკზე, იმიტომ რომ ჯერ ჩემი ისეთი უნდა თქვა. კაი, ხო, კიდე რაც ვარ მაწუხებს, მოკე. კი, კი. აა პირველ რიგში ლუი კვირდებოდა 3D პრინტერებზე გადაცემას. და ეს მაქს პრეზენტაცია, ოღონდ მოძველდა უკვე და განვახლოთ. მეც გამიტაცა 3D პრინტინგმა, ეგეც უნდა თქვათ. ახლა motherboard-ი მაგ გამოსაცვლელი კიდე ერთში და მესამე ჩამომივიდა რეალურად. მოკლედ. აა კიდე დაიწყე ორგანიზამწყობად მუშაობა და ელექტრული სისტემა ლუის კონსულტაციების დახმარებით გაუმართეთ. კლავიშ კრავს პრარარარამ პრარარარარარარა. ხო, სადაც შეიძლება თურმე აღმოჩნდა რომ ხალხმა არიცოდა რომ აი ჩვენ როგორ გვაქვს ინტრო, ეს არის თბილისის კონსერვატორიაში ჩაწერილი ორგანით ჩაწერილი. მოდი განუმარტოთ აი ჯუკა შენი ახალი ამბა. ანუ თბილისის კონსერვატორიაში არის ორგანი. რა ფირმის არის? შუკეს ფირმი 79 წელს აშენებული. გერმანული 73 არის ორგანი, რომელსაც წლების განმავლობაში არ ყავდა ტექნიკური მომულელი არავინ პრინციპში. ავდა ოღონდ მთლად როგორ არის იცი? ანუ მე როგორც მივხვდი იყო ესე ეს ორგანი რო აწყეს საბჭოთა დროს იმ დროინდელი ფული დაჯდა 2 მილიონი თუ არც საკმაოდ შრომატევადი სამუშაო არის, ძვირიანი ინსტრუმენტი არის, ხელნაკეთი ინსტრუმენტი არის. სტიმპალკის ვიძე არის, იმიტომ რომ არის ელექტრომექანიკური. ესე იგი, ანუ აი შეიძლება მოვიტყვი ჩემ არ იმას. შთაბეჭდილება შემექნა ეს ელექტრონული, აი ჩვენ რაც გონია ელექტრონიკა, რაღაცა ელექტრონული ხელსაწყო არ არის შიგნით, ანუ ელექტრული მოწყობილობა, რომელშიც არ არის არც ღილაკები, არის არც ღილაკები არის, მაგრამ რაღაცნაირი უცნაური აი კონტაქტებია. სტიმპანკ არის მართლა რაც გიგონებ ვიღაცა. სპილენდის წკირებია, რომელსაც მესამე წკირი ესე ადებს და ეს არის. ხო, ანუ ეს რაღაც გადამრთველია ხოლმე თანამედროვე ტექნიკაში რაღაცა და იქ რაღაცა უნდა ილოცო და ის შეიძლება. ხო, მოკლედ ჯუკას შესთავაზეს იქ ამ მის მომვლელად მუშაობა და დათანხმდა. ეს არის წინა მომვლელს პროფესია. ძალიან სახალისო პროფესია. რამდენს გიხდიან? ცოტას. ხო, აი თქვი. მაგრამ მეცნობის მოყვარეობის ხო, არა, გასაგებია, ხო, ანუ ანუ სენდრიში ხელფასის გამო წამოვიდა წინა მომვლელი. ოღონდ წინა მომვლელი იყო უფრო ანუ ესეთი ჩაბერვით საკრავზე უკრავდა კლარნეტზე მე მგონი. ხო, აოკეი. ხო და ამ გაგებით მილები წესით უკეთესად უნდა იცოდეს, მაგრამ ეთყობა ელექტროობა ისე არ უყვარდა, პლუს რაღაც ისა мотиваციაც დაიკარგა წლების განმავლობაში, იმიტომ რომ როგორც მივხვდი, ისიც საკმაოდ დიდხანს მუშაობდა იქ 20 წელი თუ რაღაცა. ანუ იყო სულ პირველი მომვლელი, მე აი ეს ადამიანი და ბოლოს გავხდი მე. ну хотя я хотел бы გავერკვა ახლა ჯერჯერობით აი აკუსტიკურ ნაწილს ვერ ვუმკლავდები იქ მილები არის ცოტა დაჭეჭყილი დაზიანებული და რაღაცაა სხვანაირად რაც უნდა ჟღერადობის შესწორება მაგას მარა overall ძალიან საინტერესო და სახალისო გამოდის მარა მაგის გამო წამოვიწყე კიდე ერთი პროექტი ვიფიქრე რომ მინდა ორგანის აწყობა სახში აი კლავიატურებს ხედავთ მილებსაც რადიატორის მილებსაც ხედავთ უკან. არა, არა, რადიატორის მილებს აქ ვერ ხედავ. ნუ აფერის დო. ეს სახლი წაბილწული არ ყოფილა რადიატორით არასდროს. ოჰო. აკაცობა. ხოლო შეშა. დიახ. და ნავთის კერასინკა. ხო, კი, კი, კი. ხო და Ableton-ზე რა შეერთო ეგენი, შეიძლება ორგანიზ ღერდობას მიაღწიო და
სხვადასხვა რეგისტრზე უკრავ ვითომ, მარა გაკლია რა, გაკლია პედალი, იმიტომ რომ პედალზე ორი ოქტავა, ეს დიდი კლავიშებია, ფეხებით რომ დააჭირო და ახლა eBay-ზე ნახმარი პედლები გამოვწერე და მექანიკური ნაწილი არ მეშინია, აი ელექტრული ნაწილი უფრო მაღელვებს, იმიტომ რომ მინდა გადავაწყო და MIDI keyboard-ად ვაქციო ეს პედლები ამ ებლტონისთვის, რომ ფეხებითაც უკრა. ანუ ზოგადად ხო აქვს სინთეზატორებს ხშირად ეს უბრალოდ MIDI კლავიატურის, ანუ MIDI output-ს აკეთებ, ანუ თავის იმას თიშავ და უბრალოდ ის არის კონტროლერად. ხო, ა უბრალოდ აი ფეხის პედლები რო ნახო, ფასები რა არის? თქვათ, 1 ოქტავა არის რაღაც $400-500. მე მინდა 2.5 ოქტავა, ანუ სენდერში მექნება 3. თლად ზომა მე ხლა როცა დავხედე არ დამაკმაყოფილა, უფრო კომპაქტური მეგონა და უფრო მოკლე ისენი აქვს ფეხის პედლები და უფრო გამიჭირდება მაგაზე დამოღება. ნუ სერვერში უფრო ზუსტიც ვიქნები ალბათ საბოლოო ჯამში. მაგრამ ისე, ნუ ელექტრული ნაწილი უფრო მაღელვებს რა, ეს კონტროლერი ავაწყო და ამისთვის რაღაც ნაჩუქარი და ნაწილობრივ ნაკიდი რაღაცების მაქვს. აი ეს არის ესპრესიფ ეგეთი კონტროლერი, რომელიც არის ეკვივალენტი Raspberry Pi Zero-სი, თუ ვიცით ეგეთი. ხო და იმედი მაქვს, რომ მაგას აი USB-ზე მივაერთებ, აქედან პინებს მივაერთებ, გუშინ მკითხულობდი ღილაკების მატრიცა როგორ უნდა გავაკეთო. და მოკლედ საკმაოდ ეს მხიარული რაღაცა მელოდება. Cool. ან მე იმებზე მაქვს ნანახი რაღაც DJ-ებს რო აქვთ ის sequencer-ის პულტები. და იქ ამ რაღაც იმებს თავენ ხოლმე ცოცხალი იმების დროს და იქ გადართავენ ამ რეგისტრებს რაღაცებს. ნამდვილად ფეხზე იქ თითზეა ხოლმე, იმიტომ რომ იქ პულტზე. აი იქ ფეხზე კლავიშები გაქვს, ანუ გადამთვლელი კი ამჭიდება, მე მინდა ის უფასოვანი კლავიშები. მე უბრალოდ არ მინახავს ეს ორგანზე რო არის ეს დიდი ფეხის კლავიატურა, დარწმუნებული ვარ რა თქმა უნდა რომ არსებობს ხო. უბრალოდ ფიზიკურად. ანუ არის ხის, შემეძლო გამეკეთებინა ხის, მაგრამ რაღაცნაირად მეგონა რომ ეს უკეთესი იქნება. ეხლა რომ ცოდნა და როგორია ეს, ალბათ ვიყიდდი მაინც ხის გავაკეთებდი, მაგრამ ერთი მეორეს არ უშლის და ამასთან რკინის კონსტრუქცია აქვს და მე მგონი ისე დამატება საქედან დასაჭერი პედლების უფრო ადვილად შევძლებ ვიდრე მექანიკის ხელახლა აწყობას მე მოკეთე ეს მგონია რა. ანუ რა გააკეთე მაგ ორგანზე ჯერ, ანუ ეს კონტაქტები, ორგანზე კონტაქტების ეს დაგრეხილი და გასასუფთავებელი. აა ხო, იქ რაღაცები იყო პრობლემა, ანუ რაღაც ნაწილები ითიშებოდა, ანუ ვერ ხვდებოდი მაგნიტი ითიშება თუ რა ითიშება, რეგისტრები ითიშებოდა. ანუ იქ როგორ არის, მეხსიერება არის გაკეთებული ეგეთი სპილენძის ძელებით, რა ეს ძელი შედის და კონტაქტები უნდა შეცურდეს და სინამდვილეში ეს ყველაფერი ორგანი როგორ ხდება, რომ ეს ჩართულია. ელექტრომაგნიტია, რომელსაც უჭირავს კიდე ერთი ცალკე კონტაქტი. და დენი თუ ითიშება, ეს ელექტრომაგნიტი ითიშება და ეს კონტაქტიც ითიშება. და რეალურად აი კონტაქტი სადმე მაინც თუ არის უხარისხო, უხარისხო ესა გადაერთება, ანუ ეს სრიალის და მექანიკური იმის ზემოქმედების გამო ოქსიდი თუ დაედო, საკმარისი დენი არ არის, ან დენის ფლუქტუაცია იწყება, ეს მაგნიტი წამიერად ითიშება და მთელი რეგისტრი ითიშება, რეგისტრი რა, მთელი წყობა რეგისტრები შეიძლება გაითიშოს და აი ეგეთ ნაწილების გაწმენდას ვცდილობდი კონცერტის წინ, საერთოდ აი სანამ გავწვიდი, მოვასწარი, გავწმინდო, სანამ ეს დამეწყო. რამდენი კონტაქტი აქვს? ბიჭო, ბევრი აქვს, ანუ 40 და რაღაც რეგისტრი აქვს. ანუ ეს ნიშნავს, რომ აი დორმი ფასოლასი და კი არა. ეს კლავიშები არ გულისხმობა, აი როგორ ჟღერს სხვადასხვა კლავიშები მაგე იგულისხმობა. ანუ შეიძლება ერთი და იგივე კლავიშო, ანუ შეიძლება შეუცვალო ოდნავ ხმა და მაგას ქვია რეგისტრი. და ეს 4, არა, 5 ოქტავა არის ეგრე რა, 5 ოქტავა ჟღერს აი ესე. გარდაპედლისა. სეტინგები აქვს. კი. ხო და 40 ანალოგური სეტინგები. კი, და შეგიძლია კიდე ისა წყვილ-წყვილად ჩართო რაღაცეები. აა, კი. რა უფრო მდიდარი ჟღერადობა იყოს რა. კი. აი ესეთ ელექტრონულ სინთეზატორებზე იქ არის ხოლმე სინუსოიდა გაქვს საწყისი სიგნალი და მე შეგიძლია დაადო ფილტრები რამდენიც გინდა. ანუ ხერხად გადააკეთო, კვადრატად გადააკეთო, მოაჭრა რაღაც ამპლიტუდის ნაწილები და იმის მიგიხედვით რა მიმდევრობით რა ფილტრებს ჩართავ, გეძლევა ეს რა რაღაც ეგეთი უფრო ხმები, იმიტომ რომ სუფთა ხმა რა თქმა უნდა ის არის, თუ მარტო ის აქვს.
Akat შეიძლება ეგ აკეთო. Მარა ეს მილიონ და 2 მილი, ანუ როგორც ეს ერთ ნოტს 1 მილი კი არ უშვებს, თუ ძალიან დაბალი არ არის. შეიძლება ზოგ მაღალ ნოტზე 5 მილი ერთდროულად უშვებდეს ხაერს. Da, ეს 5 მილი უნდა შეგერდეს მიახლოებით, კი არა, ზუსტად ერთ სიხშირეზე, თუ არა და იწება როგორ ეს ეს თიხმა რეზონანსული საძიერა ხო? ძიერა იწება. ხო და ეს ძგერები უნდა მოაშორო და რაღაც მთელი ამბები იქნა და ეს ამ მილს ფიზიკურად უნდა შეუცვალო პარამეტრები, ანუ რაღაც გამაფართოებელი ჩაადო, ან პირიქით დამავიწროებელი და საკმაოდ ტვინის ბურღვა რა. ჯუკაი რო დაშლი მერე დაელაპარაკე რომ ხელფასი მომიმართ. ასტაშირებას უნდა გავიდე იდეაში ახლა. იდეა რაც არის. ჯერ ჩამოვა თვითონ ეს შუკის ხელოსანი და მერე იდეაში უნდა წავიდე მე რომ იქ გამარკვიოს უკვე სხვა ანუ როგორი მეთოდებით არემონტებენ. მაგრამ აი აკუსტიკური ნაწილი კი რაღაც გაგებით ხო მნიშვნელოვანია ხო? მარა ეს ეს ორგანისტი რომელიც ნუ რომელიც იქ მომაწყო ხო ეს ილია ბაიდოშვილია ის მეუბნება რომ თავარია ჯერ ელექტრული სისტემა იმიტომ რომ მუსიკას ვინჩივი შვადაკვრისა შეიძლება რეგისტრი ჩაითიშოსო და ეგეთი არ მომხდარა ახლა ანუ წესით გავწმინდე რაღაც ის სათადარიგო ისენი მოვიფიქრეთ რაღაც პრეები კონტაქტ პრეები და რაღაცეებიც გავაკეთეთ და ნუ საკმაოდ ამოვწმინდა ყველაფერი. კი ყვირის ეს შუკეს ოსტატი რომ თუ მუშაობს არ შეეხო, მაგრამ ნუ არ არის ეგრე. შოქს რო. იცი რა, ანუ ხო, რა ვერ გაარკვევ რატომ მუშაობს, ან რატომ ჩაერთო, ან რატომ გაითიშა და ეგ ყველაზე ცუდი პრობლემა როგორც ასე ეგ არის. თუ იცი რომ აი ეს გაფუჭდა აი ამის და ამის გამო, it's okay, მაგრამ თუ გაითიშა და მე ჩაერთო, რაღაცა დობის ის აღარ აქვს უკვე რომ არ ჩაერთვება და აქ მე მგონი რაც იყო რომ ირთვებოდა ეს კონტაქტი თუ რაღაც წინაღობა თუ აქვს ცხელდება, ოქსიც უფრო ცხელფენას იდებს და მე თიშავს რა. თან ეს სპილენძის კონტაქტები იყო ეს სურათები რაც მანახე იმაში და კი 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 უკვე ჩანდა რომ ეს შავდება რომ შავდება სპილენძი და ალბათ უნდაც და ხო ოჩ კურკით არ უნდა წმინდაო და ხო არა რაც მეც არ ანუ ისევ და ჟანგდება ბამბით და რაღაცით ანუ და სპეციალური კონტაქტ სპრეებით წმინდე სამი სიცხე ვიყიდე ერთი ოქსიდებს აცლის მეორე აი ამ მოცლ ოქსიდებს აშორებს და მესამე ლუბრიკაციას უზრუნველყოფს რომ კონტაქტი შესრიალდეს მეორე კონტაქტზე წინაღობის გარდა რეგის მეორე რეგისტრში ხო და ყველაზე ძალიან ისე რა გამომადგა ამ იმაში ყველაზე კარგი სკილი რომელიც აღმოჩნდა ეს არის ის რომ 90-იანებში როცა პიანინოს ამწყობის ფული არ მქონდა და ერთმა ამწყობმა მითხრა რომ აგე მავთულები უნდა გადააბაო შენით მაშინ დაშლა და მოშლა ამ პიანინოზე ვისწავლე და მავთულების გადაჭიმება იმიტომ რომ მისკდებოდა და რაღაცა უნდა მექნა. აჰა, ოკეი. ხო და გამოდის რომ ეს ძალიან გამომადგა, იმიტომ რომ ეს მექანიკა მიახლოებით როგორ არის მოწყობილი კლავიშის, მთლად რა თქმა უნდა იქ სხვა მექანიზმია, მაგრამ ძალიან გავს რა, აი აშკარად ეტყობა რომ აი ამის ევოლუციით მიღებულია მერე აი ეს პიანინო. ან მარტო გამოცდილების გამო ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. განის შიგნით შეძრემ და შიგნიდან დაუკრა. ხო გეუბნები, ერთხელ ისა 11 საათი იყო, ანუ როგორი იყო, ეს ორგანიზმი მოვიდა ვიღაც კონცერტზე და თქვა რომ ისა მოიქსო. მოგეთ ვერ გაერკვა იმ სქემაში და თქვა რომ აუქსი ართიშავსო რა. თუ აუქსი კი არა, ეს გერმანულად რაღაც სიტყვა არის, რომ ეს უნდა გაითიშოს და თურმე ეს გერმანული სიტყვა აწერია მარტო იმ ნაწილს, რომელიც თიშავს. რეგისტრებს და არა მთლიანად ორგანს არ უნდა თიშავდეს. ამას მოლოდინი ქონდა რომ თიშავდეს. მიწერა ორგანიზმს რომ ჩვენ ორგანიზმი წერა რომ კაროჩე არ მუშაობსო რომ ეს არის თიშებაო. იმან მომწერა მე გავარდი იქ ღამე დავიწყე რაღაცების გაწმენდა ისე და რავი მუშაობს რა რა ვიცი ხო რა უნდა ვქნა. თან რადიკალურად არ მინდა შევეხო კონცერტის წინ რა. ხო ხო. ნუ რაღაცა გავწმინდე, ჩავრთე და უნდა და ნუ ნახო რა 15 წუთი არ გაითიშება თუ არ რაღაც ისე და წარმოვიდგინე რომ ესე 11 საათია ღამეა, მარტო ვზივარ, ორგანზე რაღაცას ვუკრავ რომ ის შევავდგინო და მეთქი პროსტა წარმოიდგინე ჩემი სინაგლის დონე რა, მარტო ზიხარ, 11 საათია, ამხელა ვებერთელ აყლაკუდა ინსტრუმენტი აწყობილი და შე რაღაცად მარტო ეზიარები ამ სიამოვნებას, რა დააჭერდა იქ. მე кайო ეს, მე მარტო ჩავიწერდი, რაღაც რამეს დაუკრავდი მაგარს და არც ჩავიწერდი პრინციპში. იტყოდი რომ ძალიან მაგარი იყო. ის ის არის, ხო იცი? This is not the greatest song in the world. This is just a tribute.
Masă vii ertel, are cu ești repetiția, ești cu ești spontanuri, răgăt și hădra. Sați, ce mi muzica lor at nici ieri me gobre bilaut, gai leșne, tu gai hasiat să mă uitne, tu răgăță. Da, îți crezi, da, groa, imis maspinzlis baușuebis instrumente bze. Da, condat patara sintezatori, ძალიან პატარა ისა, დოლი და რაღაცა. Კიდე გიტარას არის სინთეზატორი და რაღაც ძალიან მაგარი გამოვიდა თვითონ ეს კომპოზიცია, რაღაც ისეთი იყო და არ ჩავიწერეთ. Და მორჩა დამთავრდა, აორთქლდა, მაგრამ ხო იყო, ხო იყო, ვიცით. აქ მეორე ვარიანტიც არის, ვიღაცა ვაზობდა რომ ისა რომელიღაც წერალზე მოვისმინე ეგ, რომ მე კოკაინის ქვეშო აღარასდროს, ნაკოტიკების ქვეშ აღარასდროს აღარ დავწერო არაფერსო. Და რატომო და ბიჭო ერთი ღამე იყო რა, როცა ეს კოკაინის ქვეშ ვიყავიო და ბიჭო აი როგორ ვარ ვიცი, აი ძალიან მაგარი რაღაცა დავწერო, აი მოგეთ საიდუმლოს ჩავწდი სამყაროსი და დილით რომ გამოვიძებ ისეთი ბანალური ეს ისტერე ეწერაო რა, მივხვდიო რა არა. არ ვიყავით კოკაინზე, იმიტომ რომ არ გვაქვს მაგის ფული. არა, იმიტომ რომ შენ ზოგადად წინამდე გიხარ ნარკოტიკების ლუი. კი, წინამდე. ისევე როგორც მეცნიერება ყველასათვის. კი, არა, წინამდე გიყარ ისედაც. Gai. Ho, gai. Ho, mem goni esta tsili. A, da kide bolo hobi. Ekhla, ekhla rasats khedav, ai rasats khedav ekhla, ai gamosakholebas, ai am es linza, akhali azartuli tamashi vipove imase eBay-ze. Ძველი ლინზების გამოწერა, ოღონდ ისეთებიც, რომლებიც დაზიანებულია და მაგიტომ თლათი აფიღირს, ოღონდ დაზიანებული ისე უნდა იყოს, რომ ხდებოდე, რომ ადვილად გავაკეთებ. Და ორი ლინზა ასე შევიძინე 40 დოლარად. ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ისე კარგი ნახმარი რო ყოფილიყო, ეღირებოდა 150-200. ხო, ნუ 40-ად და შევძელი მაგის შეკეთება და ეხლა შეკეთება სხვათაშორის ლინზაზე გამახსენდა. ვიყავი ჩვენი ფირმის შოურუმში და იქ ნახე რაღაც სკოლაში მიუღიათ პროექტში მონაწილეობა, სადაც მოსწავლეებმა იყიდეს რეფრაქტორის კიტი, რაღაც ანუ მარტო სარკეები იყიდეს მე მგონი და დარჩენი ამობეჭდეს 3D პრინტერზე და რაღაც ძალიან პრიმიტიული კონსტრუქცია გაკეთეს, ანუ მუყაოს ესეთი ის არის კასრი, შიგნით არის ჩასმული სწორედ ოღონ სარკეები და ის გააკეთეს, აი წინიდან რო უყურებ და მოიწყდა რეფრაქტორს რა ქვია, რეფრაქტორი ხო არა, ნიტონის რეფრაქტორი რეფლექტორია, რეფლექტორის ტიპია, ოღონდ რაღაცნაირად წინი, ანუ აა ოკეი, გაი. იქიდან უყურებ რა, მეორე მხრიდან უყურებ, რაც inverted refractor რაღაცა არის. ხო და ეგ იმიტომ არის კაი, რომ ყველაზე კომპაქტურია ზომით და ყველაზე კაი იმებს იძლევა. მაგიტო გააკეთეს და ამ ხელა სარკეზე რაღაც ძალიან მაგარია. Астрофотографияზე შეხედავს პოდკასტი გვაქვს. ანუ ორი პოდკასტი გვაქვს. ერთი არის შენ რაზეც ამბობდი სინუსოიდე და გადახრაზე, ანუ მაგაზე გვაქვს. აი نيكოლოზ მელაძესთან ერთად გაკეთებული სინთეზატორების წერს და მუსიკა დონეა. მოისმინე? კი. ხო და ისე მუსიკოსიც არის და თვითონ სინთეზატორსაც წერს, ანუ მთლიანი პროდაქშენი აქვს თავისი გაკეთებული, ანუ და ის სულ იმაზე არის, რომ აი ახალი ალგორითმი როგორია თან სტრაფი რო იყოს, რომ სინთეზატორი მუშაობდეს, ანუ უფრო iPad-ზე ამუშავებს რა მაგას. ხო და მეორე არის, ჩემი აზრით ძალიან მოწინავე ის არის, როდესაც მუსიკოსი იწყებს მუშაობას არა მარტო რაღაც რითმში, მელოდიაში, არამედ შენ იწყებ აი ტონში მუშაობას ან რაღაც ისეთში. ხა ეს თანამედროვე მუსიკაში ძალიან კაია ეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ეს იყო ძინა ტალღა მაგისა 60-იან წლებში, მუგის მაგალითად სინთეზატორები რომ მოიგონეს, იქ მიეცა საშუალება პირველად შენი ტემბრი შეგეცვალა, შენ თვითონ ის ტემბრი შენი ჟღერადობის შეგერჩია ისეთი როგორც გინდა და ეხლა ხო საერთოდ ანუ ის ბგერის გამოცემის ტიპი, ანუ ბგერის ტიპი შეიძლება გააკეთო არა მუსიკალური, რომელიც არ ასოცირდება მუსიკასთან და მე გამოიყენო, ამიტომ ეს არის ყველაზე მაგარი მუსიკოსი, ისაც შევხედი ვარ. ოკეი. კი.
Nu, ეგეთი ის ქარჩხაც ეგეთი ყავს რაღაც გაგებით რა. კი. ანუ ის გადავიდა, აი უკვე ქარჩხა გადავიდა მუსიკის გენერაციის მეთოდის მეთოდზე მუშაობს, ხო? ანუ ეხლა ჩვენ გვაქვს მუსიკის გენერაციის მეთოდი, რომ შენ სპეციალურად გამოყოფ დროს, რომ მუსიკა დაუკრა. და იმ კონტექსტის მიხედვით სხვადასხვა ან შენ წერ მუსიკას და შენთვის უკრავ, ეს ფორმატებია, ესე ვთქვათ, მუსიკის შექმნის და ეს რაღაც სხვა ფორმატია, ანუ შენ აგროვებ ჯერ ამ ბგერებს და მერე ამ ბგერების დაგროვების შემდეგ აკეთებ სინთეზს და იმას უსმენ მერე, ხო? და აი იმდენად მისული არის უკვე საზღვართან, რასაც აი ზოგადად ჩვენ მუსიკას ვეძახით, იმიტომ რომ ადამიანი ვერ აღიქვავს მაინც და მაინც მაგას მუსიკად, მაგრამ პროცესი მსგავსია. ხო, ანუ აი ესეც გადის უკვე აი კომპოზიციის საზღვრებს ოდნავ გარეთ და აი მაგიტო ძალიან საინტერესოა. დავსფიჩეთ. კაი, და მეორე რაღაცა უნდა მეთქვა კიდე. აა, მეორე კიდე ეს ასტროფოტოგრაფიაზე არის ეპიზოდი ახალი. იქ აი მეათე კლასელი ბიჭი არის ნიკოლოზ გერსამია, ის ძალიან საინტერესო რაღაცაზე ყובה, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ თურმე ყოველას შეუძლია ახლა ამისა გადაიღოს ნორმალური სიტუაციები, იმიტომ რომ ის ძალიან წინ წავიდა კომპიუტერით დამუშავების მეთოდოლოგია ამ სურათების და არსებობს მთელი მეთოდები, როგორ გადაიღო ლამაზი სურათი და ეხლა მივხვდი რატომ არ გამომდიოდა, როცა გავდივარ ღამე, მინდა აი ღამე გადავიღო მობილურით სურათი და არ გამომდის და ჩავიქნებდი ხოლმე. ახლა ახლა კიდე ვიცი რომ აა თურმე ყველაფერი ესე მარტივი არ ყოფილა, ჯეკ. ბეღურავ. ხო, ვსა. მე ყველაფერი ტელესკოპებზეც დავამატებ ცოტა. ჩემ ბავშვობაშიც იყო ეს ტელესკოპების გაკეთების ინსტრუქციები, რაღაც ისინი. არა, ეს ციგნის კი ვაქვს ნაყიდი საბჭოთა. კი. არა, ეს ძალიან პრიმიტიული იყო აი მასთან შედარებით, რაც ახლა არის. არ იცი რა, ახლა სხვა, ახლა დამუშავებაა და მაშინ იყო ფიზიკურად როგორ გამოთალო ლინზა, ახლა ვერ ვთქვი პრიმიტიულია, მაგრამ სხვა ტიპის ხელოვნებაა რა. კი. ანუ იქ მე მქონდა აი ლინზები უნდა გეპოვა მეტნაკლებად, იყო საზღვრები მოცემული რა იმეებში და იმის მიხედვით იმას ზრდიდი უბრალოდ, ხო? სხვა ლინზებს თუ ჩასვავდი, ერთი და იგივე ის რო გამოგეყენებინა სხვა იმაზე და ძალიან იყო პრობლემა ესე ვთქვათ, ფერებს ურევდა ძალიან და იყო ეს ძალიან გადღაბნილი, ეს ოპტიკა იყო საშინელი. ეგშიგნიდან უნდა შავი საღებავით შეგეფერა ის მახსოვს, რომ შიდა მხარე მილის შავად უნდა შეგეღება, იმიტომ რომ ის იმ ქაღალდიდან არეკლის სინათლე უკვე იმდენი იყო, რომ ის იყო აი მწვანე ვარდისფერი რაღაც იმას ხედავდი, ესეთი კაი იყო მაინც, მაგრამ არ არსებობდა არაფერი. ხო. კაი, შემდეგი. შემდეგ ახლა მასკი თუ ფილმები? ლუი, იმიტომ რომ შენ გუშინ გადაგვაგდე ერთი ფილმის გამო. ხო, არა, იმიტომ რომ წავედი გუშინ, და ჩაგვეწერა, მაგრამ დამიძახეს ფაზდაკლება იყო და იმიტომ დავთანხმდი. Avatar: The Way of the Water. Shame. ანუ ორჯერ იყო ფაზდაკლებული თუ რაღაც, ისე მეზარებულა წასვლა და ისე გავყევი და 3D Max-ში მაინც უყურე, ან IMAX-ში უყურე? კი, არა, კი, IMAX-ში არა, მაგრამ იმაში 3D-ში უყურე. IMAX-ი არ გააიაფეს. და ნუ ან დებილობაა ფილმი. ანუ არ ეცხენია, რატომ? ანუ წინა ფილმზე კიდე უფრო გრძელი არის 3 საათი და რაღაც. მაგრამ ის ძალიან ლამაზი უნდა იყოს. რომ მივედი, ლამაზი არა ის, მივედი და ანუ რეკლამები ხო გადის ფილმის წინ 1.5-2 საათი და აი კინოში გავატარე 4 საათი. კინარა მოვკვდი. ეს იყო. ნუ იგივე არის რაც წინა ავატარი. რაღაცნაირად 10 წლის შემდეგ ხო რაღაცა გრძელდება და იქ
შემოსევა მეორედ და რაღაც ის არის და ისინი აღარ არიან ცხოველები და კაოთვეშაპები და რაღაც ის არის. ანუ იმ აღარ დაფრინავენ, სამაგერიც დაფრინავენ თევზებით. ანუ თევზით წყალქვეშ კი არ დაცურავენ, თევზით დაფრინავენ ჰაერში, რაღაც. Და ნუ იმედია ეს რეკლამა გაჭრის და Marvel Studio იყიდის ამ კამერებს, იმიტომ რომ სხვა არანაირი ფუნქცია ამ ფილმში. კამერები არა, ნუ იყო, იმიტომ რომ მე რაც ნახე, წყლის გენერაციის ახალი მეთოდებია დაპატენტებული რამოდენიმე და მთელი ამ. აი, ეს ზუსტად ამ ფორმით ეს ფრაზები ყველა ფილმი წყალზე, სადაც არის წყალი, ყველა რო გამოდის, აი მაგას ამბობენ. ეს დაიწყო ანიმე რო იყო ეს პონიო. ეს არის იმ სტუდიო გიბლის ანიმე, რომელშიც არის ზღვა, ბევრ ხშირად ხატია ზღვა და წყალქვეშაც ხდება და აი იქ დაიწერა ეს რაღაც კოდექსი, როგორ უნდა შეაქო წყლის გენერაცია და იმის მერე იმეორებენ. სუბნაუტიკაა პრაქტიკაში, აი თამაში ვინც იცით. მე არ ვიცი. ხო, ანუ იქ არის survival-ი არის კოსმოსში, ოღონდ პლანეტაზე არის ოკეანე. და შენ იქ დაცურავ მწყალ წყლის ქვეშ და აცებს. რაზე იყო ვერ გეტყვით. იყო დაახლოებით იგივე რაც წინა ისინი რა. მაგაზე გაცილებით მაგრად ვიხალ ისე ფილმზე Cocaine Bear. ყველა ტრეში აგრო ხო, ჩემი არ იყო. ხო. ძალიან მაგარი იყო. ავატარზე არ ვიცი, ანუ უფასოდ თუ მიიღებთ ბილეთს, ანუ ვინმე თუ დაკპატიჟებთ, ან სახში, უყურეთ კინოში. ხო, არ ვიცი. ფიზიკურად ძნელია, ან ინტერლუდიაც არ არის. ინტერლუდია არის ხოლმე ეგეთ ფილმებში 15 წუთი შუაში. არ არის 3 საათი, თან რა პრობლემა იყო, იცი? აი ბევრი იყო ჩვეულებრივი სცენა, როგორც აი დიდი დინოზავრი რაც ცდილობს რომ ამოგჭამოს ბუჩქიდან, შე რომ ბუჩქში დაიმალე და ეს ყველა ფილმშია პრაქტიკულად ეს რაც დიდი ის გჭამს და იქაც არის ეს სცენა რომ ვიღაცა იმალეო ბუჩქში და ის ოღონდ ეს სცენა გრძელდება სამჯერ უფრო დიდხანს და მერე ის ესე გამოდის ხო კაი ვერ შეგჭამა ხო? მერე აქეთ ამ ხრიდან გამოდის, მერე კიდე ერთხელ მეორდება ეს ყველაფერი და მერე კიდე ერთხელ გამოდის სხვა მხარეს ემბჩქენ და მერე კიდე ერთხელ მეორდება ეს ყველაფერი. მერე არის სცენა რომ რაღაც ტყეში გარბიან თუ რაღაც და ეს გრძელდება 1:15 წუთი, ესე მირბიან და რატო? ბიჭო, იცი რა, ახლა ესე გამოვა extended cut-ებიც ამისი თუ არა, ამისი აღარ გამოვა და. აჰ, სარაღა უნდა დაკათო მეტი. დაექსტენდო? არ ვიცი, ვერ დაექსტენდებ. იმიტომ რომ აი აშკარად უაზრო სცენები უკვე მოხვედრილია ფილმში და თუ მე ძალიან მომწონს ეს ედიშენი იქნება უნდა ამოჭრა. Lord of the Rings-ში რო არის, ანუ extended cut-ები 4-7 საათიანები რო არის. მე ძალიან მიყვარს ეგენი. მე ნანახი მაქვს რომელიღაცა და მივხვდი რატომაც ამოჭრეს ეს სცენები. კაი რა. მაგაზე მაგარს გეტყვი, მე უყურე ახლა მეგობართან Star Wars-ის მეორეს, თუ მესამეს. Revenge of the Sith-ს მე მგონი. სადაც ეს აუდიო ტრეკი შეცვალეს. აიღეს ინგლისური სუბტიტრები, გადათარგმნეს ჩინურად, ჩინური და Google Translate-ით. და მე ისევ ჩინურიდან გადმოტანეს ინგლისურად უკან და გაახმოვანეს ეგრე. და ახლა არის გახმოვანებული Google Translate-ური ინგლისურად და აი ძალიან მაგარია. რატომ? რატომ არის მაგარი? იმიტომ რომ ეს ფრაზები არის შეცვლილი და შინა არ შეხვდები მაინც სიუჟეტი ხო გახსოვს. მაგრამ აი დებილურად ამბობენ ხოლმე, ძალიან ძალიან დებილურად და ეს რაც უცნაურად ის არის, კარია. და ეს მე ვიყურე ისა Mandalorian-ს, მაგრამ Star Wars-ზე გავიხსენოთ. It's okay, მაგრამ ახლა ან ცოტა მე შვიდე იმამდე ჩავედი მეც. ცოტა უფრო დიდი კლაიმაქსი მეგონა. მე შვიდე არის ყველაზე კაი სერია, მე რომ ვკითხო. დამავიწყდა რა ხდებოდა. აი ბოლოს რაც ვიყურე. სულ ბოლოს სერია თუ არ გინახავს. ვინახავს, მაგრამ დამავიწყდა.
კარგი ფილმი, რომელიც არის, ეს არის Ant-Man and the Wasp, Quantum Mania. ძალიან დონე იყო. მოგეწონა? ვიყავი კინოში მოეწონა პირიქით. მე მომეწონა. სხვა Ant-Man-ებთან შედარებით კაი იყო, რა ვიცი. და სხვა Marvel-ებთან შედარებითაც კაი იყო. ანუ რაც იქნებოდა უფრო ლოკი არისო, ხო? ანუ ლოკი ვისაც გააქვთ ნანახე ზუსტად ლოკიში ვინც არის მთავარი ბოროტი მან და არის მაგ ფილმში. კი, ანუ ეს Ant-Man-ის ისტორია და მთელი ეს ამბები რაღაცნაირად არის შუაში, ანუ თხრობის მიხედვით, ან Thanos-ის ისტორიასთან თრატკავშირში არ არის და არის უფრო მულტივერს მხარეს. ანუ Thanos-ის ისტორია ხო კომიქსებში ცალკე ამეგ არ არის მთავარი ხაზი მაგის თავგადასავლების. რაღაცნაირად ეს Ant-Man-იც ჩართეს იმაში რომ იყოს Thanos-თან და რაღაცნაირად ამ იმაშიც. ანუ ძალიან ვიზუალურად მაგარია, იმიტომ რომ იქ ჩადიან იმ Quantum Realm-ში და იქ მთელი ცივილიზაციებია რა თქმა უნდა და ეს თვითონ იქაური ყოფა ცხოვრება არის ძალიან სახალისო. და მიხვდით როგორი არის კვანტური სამყარო საბოლოოდ. ხო, ანუ ეს წარმოდგენილია ისა იმე მაქვს მაგალითად არის ესეთი ფირმა, რომელიც აწარმოებს ატომური ძალების მიკროსკოპის ზონდებს. ანუ ატომური ძალების მიკროსკოპი არის ესეთი ხელსაწყო, რომელსაც აქვს ატომურად ბასრი ნემსი, რომელსაც უახლოებს რაიმე შესასწავლ ობიექტს, მაგრამ მას არ ეხები, იმიტომ რომ ეს ნემსი გაგიტყდება რა თქმა უნდა, მაგრამ იმდენად ახლოს რომ მიდიხარ უკვე იმ ზედაპირთან, რომ ის იმ ველებს გრძნობს, იმას ზომავ. და ესეთმა ერთ-ერთმა ფირმამ გამომიგზავნა საჩუქრად პოსტერი ნანოს ამყარო იქ არის. და იქ არის ეს რაც, თმეები, რაღაც ისინი უჯრედები, ეს სამისგან არის ესეთი გადიდებული რაღაც სამყარო და ეს ტურისტები ვით, ეს მეცნიერები მიდიან ამ ნანო სამყაროში და არის ზუსტად აი მაგაზია ფილმი და ხო, არის ძალიან უაზრო კომედია და ეს ოჯახური მომენტები ძალიან კრინჯულია ეს ყველა ამერიკულ ფილმში. არა, კაია, ფერები, ისა მუსიკა ძალიან ასწორებს. კაი, ნახავ მაშინ. მე ნახე ეს Made in Abyss ხახნო, თუ არა გაქვთ ნანახი, არ დაიწყოთ. როცა გეტყვი. ანუ იწება როგორც თინეიჯერული, რიგითი თინეიჯერული ესეთი აი როგორც ქუესტი. ხო, აი რაღაცა მეახლობებით იცი როგორ Express 1999 როი ყახსოს. ო, არა. არმა. რაღაც ბიჭი რო იყო, რომელსაც ხეული უნდა და რობოტის, იმიტომ რომ რაღაცის გამო და ვიღეს პროტექტორი რობოტი რო დაიჭერს და მაშინ მატარებელში შეჭდებოდა. Intelligent რაღაცა. ხო, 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 და რაღაც რობოტების პლანეტაზე უნდა ჩავიდეს და იქ რაღაცები ხდება. კი, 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 კი. აი რაღაც ეგეთი ქუესტი თავგადასავალი მე. ხო, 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 ხო. ახალი პინოკიო გამოვიდა, შესაძლოა Guillermo del Toro-სი, უნდა ვნახოთ. მე უყურე Guillermo del Toro-მ რაღაც სერიალი რო გადაიღო. აა ის Strain-ი? დავიწყე და მოსაბეზე. ვამპირებზე? ხო და ხო, მე მგონი კი. ხო, არა, ის დავიკიდე, დავიკიდე. პირველი სეზონის არის და მე რეშდება ეგეთი შოუები. თუ ფინანსები არ ისხმევა ეგეთ შოუებში, რეშდება. ლუციფერი გათრეშდა. ეს გათრეშდა. მაგრამ ისა ის იყო თავიდან. თავიდან არ იყო ეგეთი ტრეში кай რა. ჯერსეთი ეს ხოლ ფილმებს ვეძახი მე, აი სადაც მთავარი გმირი არის ეს ხოლი და აი შეგიძლია გააყვე რა თქმა უნდა, მაგრამ აი რაღაც სადღაც არის საზღვარი, რომ აი მეც ვიღლები ხოლმე უკვე აი ყველაფერზე, რომ რაღაც ეს ხოლ პასუხს რო. The Preacher ნანახი გაქვს? Preacher ფილმი მაქვს ნანახი. სერიალი? არა. აი მან მან არის ეგეთი ის რა. ხო, მან ეგეთის. ის ამ ხე მეტალ იმებში, რეალიებში ესეთი გაშარჟება არის აი იმენა ბებია, ბებიების დონე. იმდენად გაშარჟება. ხო. Whatever made in Abyss. ესე იგი, ჯერელოდები რაღაც რაღაც ის არის, მისტერი არის და არტიფაქტებია და რაღაცა ცუდი მოზდის ხალხს. მეორე სეზონში რაღაცა
Darkteba, საკმაოდ darkteba ეს ყველაფერი. Ანუ იმიტომ რომ რაღაცა ისეთი სიცხრები რო რაც ხდება ეს სიცხრიც არ არის, ცირა რაღაც body horror-ი უფრო არის რა, რომ აი რაღაც სიღმეზე რო ჩადიხარ, იქ რაღაცა შენზე მოქმედებს და აი როგორც იმაში ზონა რო გარდაქმნის რაღაცებს, ის შენს გარდაქმნის და ვიღა ტიპები არიან, რომლებიც აი ეს პულსირებად, კონვულსიებში პულსირებად, ცხეულებად გადაიქცნენ, რომელსაც ლაპარაკი აღარ შეუძლია და შეუძლია თქვა მარტო ეს და ვიღაცები მოდიან, რომ არა მე მაინც მიყვარხარ, შენ ხო ჩემი მეგობარი იყავი მიწი და ისე და ანუ ამას ყველაფერს უყურებ და ოკეი, ეგეთი ხარ და მესამე სეზონი რაც ნახე, იქ იყო მკვდრად დაბადებული ბავშვები, რომლებიც ვიღაცამ ჭამეს, იმიტომ რომ გამოჯამთელებული უყვდან, მე როგორ უნდა გამოიწყიდო ეგეთი ცოდვა? Როგორ უნდა გამოიწყიდო? აბა შენ ესეთი ცოდვა, რომ გამოჯამთელებული ვიღაცა შეცირვა უნდა ჩაატა. შენ თავი უნდა მოიჭრა და ვიღაცებს აჭამო, რომ ისინი ის გამოჯამთელდნენ და what? ოქო, გადააჭარბეს როგორ ჩანს, ვერ დააბილანსეს. Ara, ხო და იქ ვიღაცა ბაზრობ მე ეს რევიუები ვნახე, ანუ როცა ესე ვუყურე მეთქი, აა, თან ისე ესე დაემთხვა, რომ ორი წლის წინ როცა ვუყურებდი მაგას, მაშინაც კოვიდი მქონდა. წინა სეზონზე, ახლა სეზონს რო ვუყურე, ახლა კოვიდის პონჩი ოღონდ, ანუ თვალები საბურებელი ფილმი. Ანუ სენდრეში ორი დღის წინ თუ სამი დღის წინ გამეხსნა თვალები მარტო ისე, რომ შევძლო რაღაც ფილმის ყურება. აი მე. ხო. აა, ხო და რეალურად მიხვდი რომ ხო, ანუ ხო ეს რევიუებს რო უსმენდი, იქ ახლა თქვა, ნუ არა, ხო ხვდებითო რომ აქ უფრო შინაარსის გადმოცემა უნდა დათო, იმიტომ რომ უფრო დარკი სკენაცო შეეძლოთო წაეყვანას და მე რო ვფიქრდები, კი შეეძლო წაეყვანო უფრო დარკისთვის, მაგრამ რაღა იქნებოდა ეს? ხო, ანუ ხო, ხო, ანუ კრონენბერგის ფილმები რო არის აი ეგრე ახოლმე, იქ რაღაცა ხდება, ხდება, ხდება და ნუ აქვს რაღაც ფსიქოლოგიური მნიშვნელობაც აქვს იმას, რაღაც დრამა ახოლმე ან რაღაცა და მე რე სიმბოლურად გადადის აი ბოდი ჰორორში და ხვდები რომ ეს იმ დრამა იწევს იმას, რომ აი ა ჩვეულებრივი რაღაცების აღქმა გემახინჯება ესე და ძალიან კაია ეგ და ესე პირდაპირ ნახე მოგეთ შეიძლება შეიძლება ვეცდები ვეცდები უყურო იქნებ კაია ხა ნუ ყოველ შემთხვევაში დასამახსოვრებელი და დამამახსოვრებელი ის არის ხო მარა ნუ ისა Attack on Titans მაინც რა თქმა უნდა ველოდებით ველოდებით ბოლო სეზონს ოკეი უბრალოდ ბოლო სეზონის ბოლო ნაწილის ბოლო ნაწილს. რამდენი სეზონი? Final Season 2 Part 2-ს ველოდებით. ო ძალიან ბევრები იყო ეგენი. ასეთი 10 წლის წინ მახსოვს რაც იყო. ხო, ერთ-ერთი ის ახსნა ბოლოში არ მომეწონა, მაგრამ დანიშნული ძალიან კარგია, ანუ ის დილემები რაც არის. არ ვიტყვი ხარ და სპოილერებ რა მანგა. ხო, არა, მეც არ ვიცი და მე სპოილერებზე არა მაქვს არავითარი პრობლემა. მე ისე ჯერ ისა ფლოტს ყითულობ ხოლმე იმაში ვიკიპედიაში რომ ფილმზე წავიდე თუ არა აზრი კონდეს. მაგრამ მე როცა უმეტეს წელად არ მაინტერესებს ხოლმე სიუჟეტი. არა მე პირდაპირ სიუჟეტი უფრო მაინტერესებს. ძალიან დებილობა სიუჟეტი ახოლმე. რომ ციცი გიადვილდება, ეგ მართალი ხარ, მაგაში სიუჟეტი თუ იცი, გიადვილდება ფილმის ყურება. არა, ესეთ მანერაში იღებენ, ესე აი. აი მე ბოლო ფილმი, აი ეს ბოლო Star Wars-ი მაგალითად რაც იყო. აა სოდეშეს ანზორი კიდე იმდენს შაყიროდი ანზორი, ანდორი რაც არის, ძალიან კარგი, ძალიან მომეწონა. ანდორი მაგარია. ხო, აა მანდალორიანიც ოკეი რა შეგიძლია თქვა. ბობა ფეტზე აპობენ. ძალიან ვესტერნს დაიმს გავსეს მანდალორიანი. არა, ეხლა აღარ იყო ეგეთი ვესტერნი, მაგრამ უბრალოდ აი უფრო ძლიერი კლაიმაქსი გინდოდა რა. მე არ მომწონს რომ ის პერსონაჟები რომლებიც აი მნიშვნელოვანია Star Wars Universe-ში ის რაღაც დამხმარე იმებად ყავთ გამოყვანილი მანდ. ანუ ეს ბოკატან ხო ეს რო არის მანდალორიანების მეფე. რატო არის რაღაც ბეიბისიტერად თუ რაღაცად გამოყვანილი? იმიტომ რომ აი ეს არარეალისტური სიტუაციაა იმ შინაგანად რაც ის არის. ხო, არაუშავს ხო. და მე ეს მაგისტრატი ხდება იმ რაც ტატუინზე ტიპი ხდება მაგისტრატი და გასაგებია რომ კაი ტიპია და თავის ძველ ძმა კაცებს ცნობს, მაგრამ აი
ვე არ გაანებებს იმ თავის სამსახურს და ასრო დაეხმაროს რაღაც იმაში, აი ეგეთი მომენტები მიშლის ხელს. სუჟეტს ვეღარ აღვქვა სერიოზულად და მე რო დადიან ის კაია პიუ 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 კიკი. კარგი, ეხლა გადავიდეთ იმაზე, მნიშვნელოვან საქმეზე. ხო, ახალ ამბავზე. მნიშვნელოვანი. და ილონ მასკმა მორიგია რაკეტა ბადაბუმ. ხო, მოკლედ იყო. მაგრამ მე იცი რა, მე გული რამ გამიცროა ბოლოსე გაგაწყვეტინებ და არ გაწყვეტინებ. რამ გამიცროა იცი, როცა აფეთქდაო, გავიგე ჩავრთე ეს ვიდეო და ველოდებოდი რომ აი სტარტის დროს აფეთქდება. იმხანა დიდი არის და ისე გაყარა ცეცხლი და რაღაცა ცუდად პულსირებდა, აი დასაწყისშივე ცუდად პულსირებდა რაღაც ისე ალები ქვემოთ და ისე ვიძებებოდა, მე გონდა რომ აი ახლა აფეთქდება, მაგრამ რო დაიძრა და აფრინდა ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ აი მოულოდნელად არაპროპორციულად დიდი რაღაც გრანდიოზული ჩანს რა. ხო, всё, ლუი, სიტყვა შენ. ხო, ანუ მე მგონია ეს იმის ნაკლი, აი ორგანიზების ნაკლი, აი სტარტების ორგანიზაციის ნაკლი. იმიტომ რომ ჩანდა თავიდანვე რომ უნდა გაეჩერებინათ, მე მგონი ამ სტარტი უნდა გადაედოთ და სტარტი გადადეს 2-3 ჯერ, მაგრამ მე როგორც ჩანს გადაწყვიტეს მაინც გაეშვათ და აზ და აშკარა იყო უკვე ჯერ კიდე ვიდგა ის რაკეტა, უკვე აშკარა იყო რომ რაღაც ანუ კანდაუნას უყურე, მე უყურე მივედი კანდაუნამდე, გააჩერეს, მე გააგრძელეს, მე გააჩერეს ისევ, მე გააგრძელეს ისე რომ არ თქვეს რომ გააგრძელეს და მე მაინც გაუშვეს და აი მე ახლა პრეზენტაციაში განახებთ რომ უკვე აი მაგ ეტაპზე. აი აბაგი დაგუშერე. ხო, კაი, ანუ ახრთოვანდი მე ამ მოვლენით SpaceX-ის გაფრენა და რა ვიცი, მოკდი გუშინდებით, რითი ახრთოვანდი კაცო. ხო, იმიტომ რომ გასაკრიტიკებელია, ანუ ილონ მასკი F5 არის SpaceX კომპანიისთვის მავნებელი ტიპი. ესე მგონია მე. აა, რა მგონი, მე მგონი ახლა ესა ჩანს ეკრანი. ხო. ხო, მოკლედ Starship პირველი ის უნდა გაფრენილიყო ორბიტაზე, ეს აღარ იყო სატესტო რაღაცისა. პირველად უნდა აფრენილიყო ორბიტაზე SpaceX-ის Starship ხომალდი და რა თქმა უნდა აფრენის პროცესში აფეთქდა. გეტყვით რატომაც. ანუ გაშვება იყო ესეთი, აი პირველი მასე არის ის შავი ნაწილი ზემოთ, ჩემი მაუსი ჩანს. ანუ ეს არის თვითონ Starship, SpaceX Starship. ეს არის დაახლოებით ზომით Space Shuttle არის აი ქვემოდან დაახლოებით ამ რკინამდე. ეს არის Space Shuttle-ზე ოდნავ დიდი, ასევე მრავალჯერადი გამოყენებადი 20-30% დიდია, ხო. დაახლოებით, ხო. სხვა პრინციპით არის შექმნილი ეს, ანუ ეს აღარ არის თვითფრინავის ფორმა, მაგრამ დაახლოებით თვითფრინავის პრინციპით უნდათ რომ დაბრუნდეს ხოლმე. იმის და განსხვავებით რომ ეს უკანა ნაწილით შედის, მე მგონი მე ჯდება ატმოსფეროში, ჩვეულებრივად ჯდება ესე. მე მგონი ქვემოდან ნაწილით არა, გვერდ აი ესე მუცლით ვარდება ქვემოთ. კი, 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 ანუ მთელ რიგ მანევრებს ატარებს ის ატმოსფეროში დასამუხრუჭებლად და დასაჯდომად. ხო, და იცი რა მაკვირვებს, რომ აკვე მაკვირვებს, ხო, რატომ აქვს ცილინდრის ფორმა შემში? შემთხვევაში, როდესაც უნდა გქონდეს აშკარად თვითფრინავთან უფრო მიახლოებული ფორმა. იმიტომ რომ ჯდება თვითფრინავის პრინციპით რაღაც ეს მანევრირება საკეთებს, ჩემი აზრით ეს ცილინდრული ფორმა შეუშლის მაგაში. მე რაც ნახე, ანუ იდეა რაც არის, მე როგორც მივხვდი, უფრო რაკეტა უნდა რომ იყოს. ამიტომ ეს თვითფრინავის ფორმა გაფლანგვა იქნებოდა რესურსის ალბათ. და ამის შემდეგ რაც მაკვირვებს, იცი რა არის, იმ შატლზე მახსოვს ძალიან ბევრი კერამიკული ის იყო თბო ამრიდი თუ რაც არის. აი შავი ისინი რაც აქვს, ეგ არის კერამიკული თბო ელემენტი. აბლატო. თბოფარები? აა, ოკეი. კი, კი. ანუ შატლის შემდეგი განვითარება
რატომღაც არის შეტანილი ცვლილებები კონსტრუქციაში. არ ვიცი რატო, მე ვერ ხვდები. უი, ჯუკა გესმის? მე მესმის, მე ყველაფერი მესმის, უბრალოდ. უბრალოდ ჩემი კამერა გაქრა. ხო, მოკლედ აქ არის ცალკეული, ცალკე ის ხომალდი, რომელიც არის დამაგრებული Falcon Heavy-ის ერთ ცალ ბუსტერზე. და აქ ფრენის დროს ესე გამოიყურება ეს ამ ეს Falcon Heavy ბუსტერია და ეს თვითონ ხომალდია ზემოთ. შემდეგი სლაიდი. ეს არის შიგნიდან, ეს ხომალდის სქემა. აქ მინდოდა მეთქვა ბევრი რაღაცა ამაზე. ანუ შუაში არის შატლისგან განსხვავებით. ანუ Space Shuttle-ში კაბინა, ეკიპაჟი, მთელი რადარები, ელექტრონიკა არის ხომალდის ცხვირის ნაწილში, ისე როგორც ჩვეულებრივად თვითფრინავებში ახოლმე. აქ არის დაახლოებით შუაში. Ну შუაში არა, მესამე მეოთხეში. ხო, კი. ანუ წინ აქვს თხევადი ჟანგბადის აუზი და წინ ასევე ჰქონდა, ეხლა მე მგონი აღარ აქვს. და დამატებითი საწვავის აუზი, ხო. მაშინ ასევე ძირითადი ჟანგბადის და საწვავის აუზი ასევე აქვს გვერდზე. და ამ ორ აუზს შორის არის ეკიპაჟი. ეს აუზები ცალკე რატოა გამოტანილი, ეს გასაგებია, იმიტომ რომ აქედან იღებ სტარტისთვის საჭირო საწვავს. ანუ შენ აქ გაქვს ძირითადი საწვავი გაციებული, მაგრამ მაგ გასახურებლად და სტარტისთვის განცალკევებული იმებიდან იღებ. ანუ ეს მთლიანად კონსტრუქცია არ მომწონს მე. Locks main tank რა არის? Liquid oxygen. აი ეს მარცხნივ დიდი ესეც და დიდი აუზია, აი სულ არ აი ამის მარცხნივ. Main tank. ეს არის თხევადი ჟანგბადის მთავარი აუზი. Okay. ეს არის მეთანის მთავარი აუზი. მერე არის ეკიპაჟის. მეთანის თუ ისა ნავთის კაცო? მეთანის. მეთანი არის ახლა? ნავთით ამხელა რაკეტის გაკეთება არის ძნელი, იმიტომ რომ ნავთი იწებს სიმკვრივის მიხედვით სეგრეგაციას ესეთ დიდ მოცულობაში. და შენ შეგიძლია რა თქმა უნდა შექმნა გიგანტური რაკეტა, მაგრამ გაიზრდება რისკი, რომ შენ საწვავის მომარაგება დაგერღვევა ფრენის პარამეტრების გამო. ამიტომ გამოიყენეს მეთანი, რომელსაც ეს პრობლემა არ აქვს. მეთანს სხვა პრობლემა აქვს. ხო და ანუ ეხლა უსაფრთხოების ხრი ვიძახი. ანუ ესეთი შემთხვევა, თქვათ თუ გამეორდა ეკიპაჟით ბორტზე, ან ეს რაკეტა თუ გადაყირავდა, ან რაღაცა თუ მოხდა, სატვირთო ის ნაწილი არის ორ აუზს შორის განთავსებული. ანუ მაგ მომენტში ეკიპაჟის ევაკუაციის მეთოდს ვერ ხედავ მე. ან თვითონ ფრენის დროს რამე თუ მოხდება, ან სტარტის დროს, ან უბრალოდ დგომის დროს, ან უბრალოდ რო გადაპირავდეს ეს რაკეტა რაღაცა, სხვა რაკეტებს აქვს ეკიპაჟის გადარჩენის მექანიზმი მაგ შემთხვევაში. მაგრამ ამას ცხვირი არ ძრება? არ ძრება ცხვირი. და Dragon კაფსულას რო ატარებს ის სხვანაირია. კი, ის სხვანაირია. იმასაც აკრიტიკებდნენ იმის გამო, რომ ნაკლები აქვს უსაფრთხოების მექანიზმები ვიდრე სხვა ხომალდებს. ყველაზე კაი აქვს Soyuz, ანუ იქ მთელი ცხვირი ძრება და ცალკე მინი რაკეტით მიდის გვერდზე. შატლს არ ქონდა ეკიპაჟის გადარჩენის მექანიზმები და არც ამას არ აქვს. იცი რა, მე მგონი შეიძლება იმდა დიდი პრობლემა, ხო, ანუ მე ეს მგონია უბრალოდ მიზანმიმართულად არ გააკეთეს. და მე მგონი ასევე მიზანმიმართულებად მათ არ მისცემენ ეკიპაჟის ლიცენზიას. იცი რა, შეიძლება იმდან დიდი რაკეტაა, რომ კი, ძვირი და აზრი არ აქვს. აქვს აზრი არ აქვს. არა, რაგაგი, იცი, გეტყვი. ეს რაკეტა ხო სხვა პლანეტაზე უნდა დაჯდეს. კი. ხო და რა აზრი აქვს მარსზე მაგალითად კაფსულით ცალკე გადარჩე თუ მარსზე გაიჭედები?
ეგ ტიპიური მცდარი ბიზნეს ლოგიკა. Ანუ რა თქმა უნდა კონსტრუირების დროს ეკიპაჟის გადარჩენის მექანიზმი შეიძლება დაჯდეს ნახევარი მთელი რაკეტის ფასი და არ იქნას არაერთხელ გამოყენებული, მაგრამ მაგისი ეფექტურობის საზომი არ არის ეგ, რამდენად ხშირად გამოიყენებ, არამედ როდესაც დადგება გამოყენების მომენტი, მაშინ რამდენად ეფექტურია. Და მომხდარა შემთხვევები, რომ გამოუყენებიათ. Soyuz-ის ყველაზე ბოლო ეკიპაჟით ავარია რომ მოხდა, ეგ მოხდა ზუსტად, ბუსტერი დაზიანდა, ვერ გავიდოდა ეს რაკეტა თავის პარამეტრებზე და მაშინ გამოიყენეს ეს ავარიული დაჯდომის სისტემა. Და არანაირი რისკი არ შეექვნათ ასტრონავტებს, ესე ვთქვათ. Და ანუ აქ უბრალოდ ამაზე კონსტრუქტორებმა არ იფიქრეს საერთოდ. არ ვიტყოდი ალბათ რაღაც მიზნების გამო. Არა, არის ძალიან დიდი განმარტება არის დაწერილი, სადაც დათვლილი არის რაკეტაში ელემენტების რაოდენობა, რამდენჯერ გაიზრდებოდა ეს ამ უსაფრთხოების სისტემას თუ დაამატებ, რამდენად იზრდება რისკი მთლიანად, იმიტომ რომ გააქვს ეს სისტემა და ეს რაღაცნაირად მასონურად გამოთვალეს, რომ დაახლოებით იგივე უსაფრთხოების გამოდის ამ სისტემის გარეშე. Მაგრამ ნუ ეს არის დებილური ლოგიკა, უნდა ვაღიაროთ, რომ ეს არის ბიზნესმენების და იმების ლოგიკა. ფული უნდა დაზოგო. Არა, ის არ იქნება იმ ადამიანის ლოგიკა, რომელიც ზის რაკეტაში. მე მგონი ეს ადამიანი იმსახურებს, რომ მინიმალური რაღაცა შანსი ქონდეს. იცით რა მეკალახა რიმაში ჯუკა რომ ეს არის ზომის ბრალი. იმიტომ რომ მეც იმას დავამატებ, ანუ თუ გახსოვს სატესტო სტებზე ამერიკელებს აუფეთქდათ ერთ-ერთი, აი სანამ თვარეზე დაჯდნენ, სამი კაცი ჩაეწვათ კაბინაში და იმის გამო რომ სუფთა ჟანგბადს ხმარობდნენ კაბინაში და მაშინ რასაც ლაპარაკობდნენ, ეგეთი ის ჰქონდათ, რომ იქ ალებო როცა მოხდა, წნევა გაიზარდა კაბინაში და მექანიზმი ჩამკეტი ამ კაფსულაში იყო ისეთი, რომ სპეციალურად ისე იყო გაკეთებული, რომ კოსმოსში რო არ გაიღოს კაბინა, შიგნიდან წნევა მას კეტავდა. და ეს უზრუნველყოფს, რომ როგორც ესეთი სარქველი მუშაობს რა, ეგ ანუ კოსმოსში გადიხარ, გარდა წნევა არ არის და თვით დაიკეტა, თვით ჰერმეტიზაცია მოხდა. თვით დაკეტა. ხო და ამის გამო შანსი არ ჰქონდა ეკიპაჟს გაეღო ის შიგნიდან, იმიტომ რომ ნუა ვერ მოხდება. და მთლიანად გადაამუშავეს მექანიზმი და უფრო ანუ წესით აი ეს თვით დაკეტვადი აღარ იყო. წესით ანუ შეიძლება ისე გააფეთქოს იმან აქვე წნევამ ეს, მაგრამ სამაგიეროდ რამე თუ ხდება, უფრო ადვილად შეიძლება ის გახსნა და გააღო და თავისით გაძრება კიდე ეს კარი. ხო, ანუ ეგ ცნობილი ისტორიაა კი და აი ზუსტად მანდ პირველი ეკიპაჟი დაიღუპა, იმიტომ რომ ეს დედამიწაზე ტესტებს გადიოდა და დედამიწაზე მოსახერხებელია რა თქმა უნდა. ანუ შიგნით იყო შექმნილი ორი ატმოსფერო ჟანგბადი და ეს აწვებოდა შიგნიდან წნევა და კეტავდა ამ ლუქს და ეს დედამიწაზე ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ იმ ჟანგბადს უბრალოდ გამოუშვებ, ჩვეულებრივად გაიღება ეს ლუქი. ანუ ეს პირობები, ტესტირების პირობები ძალიან განსხვავდებოდა იმ პირობებისგან, რაშიც უნდა ემუშავა და სწორედ გააკეთეს მერე. ანუ მაგაზე ბევრს ამბობენ. და ის ჟანგბადიც შეწყვიტეს და ადრე ჰელიუმით სუნთქავდნენ და მერე როდესაც გაიგეს რომ საბჭოთა კავშირში რაღაცა ეს აზოტი ჩვეულებრივ ატმოსფეროს უმავდნენ, ანუ რაღაც სხვა წნევაზე არის მე მგონი და ჟანგბადს სუნთქავენ მარტო აი სკაფანდრის ჩაცმის წინ. ანუ ჟანგბადს სუნთქავენ სკაფანდრში, იმიტომ რომ დაბალი წნევა შეიძლება გააკეთო. ანუ ჟანგბადს ის, ანუ 1/5 წნევა გაქვს მე მგონი რეალურად იმაში. ხო და მე რაჩვენებდი 100 სანტი როგორ შეიძლება, ანუ 100 სანტს რა მოზდის სუფთა ჟანგბადში თუ აანთებ და წნევას თუ ზდი, ხო. და უბრალოდ რეალურად რაც მოუვიდათ, იქ ნაპერწყალი გავარდა და პლასტიკმა დაიწო წვა ისეთი სისტრაფით, რომ
ვერ არ გააჩერეს. კაი, მოდი შევდივი ახლა ეგეთი სქემა გვიყვა. Ну, ара, sorry, ანუ არის რაღაცა საფეხურები აი ამ დაცვის. Და რომლებიც ჩვეულებრივია ესეთ რთულ ტექნიკაში ესეა ხოლმე. Ანუ რაღაც არის ელექტრონული დაცვის სისტემა, კომპიუტერული დაცვის სისტემა. Მერე არის რაღაც უფრო რელეზე ესეთი. Მერე არის რაღაცნაირად მექანიზმი ისე არის შექმნილი, რომ გაფუჭდეს, არაფერი არ დაშავდეს. Და ესეთი საფეხურები არის და ბოლოში არის კატაპულტირების ის რაღაც სავარძელი. Თუ თლათ ყველაფერი აფეთკდა, იმ გადახტომა მაინც მოასწრო. Ხო და აქ როგორც ჩანს სხვა მიდგომა გამოიყენეს, ანუ ესეთი სხვადასხვა ტიპის უსაფრთხოების სისტემები არ გააკეთეს, ანუ შეიძლება იმდენად რთულია უკვე ეს ხომალდი, ანუ შატლის დასმა კიდე შესაძლებელი იყო ხელით, თქვათ ორბიტაზე გაგეთიშა ელექტრონიკა. ისინიც დაუსვიათ საბჭოთა ისინი, ანუ ელექტრონული სისტემის მაგივრად გამოუყენებიათ ის შუშაზე დახატული ის კუთხე და ის ჰორიზონტთან გაასწორეს ის იმ კუთხით და იმპულსი წამზომით გაზომეს, რამდენი ხანი უნდა ჩართონ ის ძრავა და ეს შეგიძლია დაჯდე, ყველაფერს რო გაფუჭდეს და ნუ შეიძლება უბრალოდ Starship-ის კონსტრუქციულმა სირთულემ უკვე გადააჭარბა რაღაც ზღვარს და იქ ელექტრონიკა თუ გაფუჭდება, ისეც აზრი არ აქვს, შეიძლება რაღაც ესეთი. Мара рацнаერად ის არის. ეს არის ძრავა იმის. მეტანის. არ ვიცი რატოა სლაიდზე. შეიძლება იცი რა არის, ლუკი აქვს გაკეთებული, რომ თვითონ და გადახტე რაკეტიდან. А вот იგივე ის გაუკეთეს შენიშნა ამ დრაგონზე, ანუ ყველაფერი იყო ტაჩ სკრინზე. არ გაქვს ალტერნატიული მეთოდი, თქვათ, საჭეცრო კონდეს დამატებითად, ხო? ანუ გიწევს ერთი და იგივე სისტემას ხმარობ კრიზისულ და არაკრიზისულ პირობებში და ესე არ არის მიღებული. მიღებულია კრიზისულ შემთხვევაში კონდეს უფრო პატარა რაღაც საჭე. გემებზეც ეგრეა, ანუ ძირთადი მართვის პუნქტი იქ არის კაპიტანის იმაზე. მაგრამ გაქვს სარდაფში იმაში, სადღაც მექანიკურ ნაწილში გაქვს ასევე იზოლირებული ოთახი, ტყვია გაუმტარი, სადაც შეიძლება კრიზისულ პირობებში ჩაჯდეს ის კაპიტანი, ანუ გაიქცეს იმიდან პირატები თუ დაესევიან, კაპიტანს შეუძლია ჩავიკეტოს პატარა ტყვია გაუმტარ ოთახში, სადაც საიდანაც შეიძლება მთელი გემის მართვა. და ეგეთი რაღაცები არ არის აქ. უნდა იყოს. ეს წინა სლაიდი დააბრუნე, რატომ უკვე მოგიყვები ყველაფერი მაგაზე? Ара, დავით, დავიწყებ მოყოლას. Да, მოდი. კაი. მოკლედ ეს არის Merlin engine-ი. Merlin-ი ქვია, ანუ მეთანზე მომუშავე, მე მგონი ყველაზე დიდი ძრავა არის სარაკეტო. ამი ძალიან იქებს თავს SpaceX-ი, მაგრამ მეთანის ძრავები ამერიკელებსაც და საბჭოთა ინჟინერებსაც შეუქმნიათ ადრე, მაგრამ საბოლოო ჯამში უარი თქვეს მაშინ თავის დროზე 60-იან 70-იანებში, იმიტომ რომ ნავთზე მუშაობდნენ ყველა და ნავთი კაი იყო მაშინ. ნავთზე ხო თქვით უკვე, ანუ ეს ძალიან ნეგატიური თვისება აქვს ესეთი ერთი დიდი მოცულების აუზების შექმნის დროს ჩდება რაღაც არათანაბარი სიმკვრივე ამ დიდ მოცულობაში და მაგას იწევს, მე მგონი ან მეტი მიდის ხანდახან არათანაბრად მიეწოდება საწვავი ძრავას და მეთანის შემთხვევაში ეგ არ არის, იმიტომ რომ ის ძალიან დიდი სიამოვნებით ორთქლდება და იწვის და არ რჩება მისგან მერე კვალი, ანუ ნავთობისგან წარმოებული პროდუქტები შეიძლება იყოს უფრო მაღალი მოლეკულური ზომის პროდუქტებიც და ამ მეთანის შემთხვევაში ეს ნაკლებად მოსალოდნელია. ეხლა ეს სისტემა არის საკმაოდ რთული,
და თუ ნახავთ, აქ არის წითელი ხაზები, რომელიც განასახიერებს საწვავის მილებს. Და არის ლურჯი ხაზები, რომელიც განასახიერებს თხევადი ჟანგბადის მილებს. Მას აქვს სინამდვილეში სამი წვის კამერა. Არა აქვს ერთი წვის კამერა. Აქვს ორი მინიმალური oxidizer, preburner და fuel preburner. Ანუ ეს პირველს ხომალდი სადაც ჩანდა, ანუ preburnerები იკვებება ამ პატარა ავზებიდან. Და ეს პრიბერნერები არის საჭირო იმისთვის, რომ აამუშავოს ტუმბოები, რომლებიც ძირითად კამერას გამოკვებავენ. Ანუ ამ მხრივაც გართულებული აქვთ სისტემა იმით, რომ ორ დამატებით წვის პროცესი ხენებენ. Ამის სრა სამუშაოების ყველაფერი. Იცი რა, ანუ ესეთი სისტემები არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ზომის გამო აუცილებელია, მე მგონი ამაზე. Და პლუს იმის გამო, რომ წნევა, რომელიც უნდა შეიქმნას წვის დროს, არის უფრო მაღალი მეთანის შემთხვევაში. Ანუ იგივე ენერგიის, იგივე კონცენტრაცია რომ მიიღო, მე მგონი დაახლოებით 300 ატმოსფერომდე კუმშავენ ამ საწვავს. ო, ლაგინდო და ჯუკა. ხო, ანუ მე მინდა და მეთქვა, რომ არ ვიცი, ანუ შეიძლება იცი ეს მარქსოლონინი რო არის. კი. ისტორიულ ციგნესაც წერს, მაგრამ ამბობს, რომ არის, ნუ, როგორც მე ვთქვი, ავიოკონსტრუქტორული აქვს დამთავრებული და ეხლა სერია გააკეთა რაკეტებზე, საბჭოთა რაკეტებზე. და მან ძრავებს არჩევდა, ეხლა რამდენად კომპეტენტურად არჩევდა, ეგ არ ვიცი. მაგრამ ბევრი ისეთი დეტალი თქვა, რომელიც თქვათ არ დაფიქრებულა, რომ საჭიროა, ჩვენაც თქვი ტუმბოები, რომ შენ რეალურად ამ რაკეტამ ცალკე სისტემა არის, როგორ უნდა ჩატუმბოს ეს საწვავის შიგნით. ეხლა აქ ნახაზზე ჩანს, მაგრამ შეიძლება მაყურებელმა არ მიაქციოს ყურადღება, რომ აი სადაც იწვის, აი ეს ბოლო ნაწილი საწვავის, სადაც იწვის, ის არის გარშემორტყმული, აი ისევ წითლად შეღებილი რაღაცით. და ეს წითელი წერია, რომ არის საწვავი. და სინამდვილეში ამ საწვავს იყენებს შენ გაგრილებისთვისაც, ანუ გამოდის, რომ ცივი საწვავი ამაში შედის, აციებს ამ შენ. რაკეტის ძრავაზე თუ გინახავთ ეს სპირალივითაც კი აქვს ხოლმე ხანდახან შემოვლებული, იმაში გადის საწვავი, რომ გააციოს თვითონ ძრავის კორპუსი. Da, ai vtkvat ai is ragat seriashis 3 to 4 gadatsemis ratsa aks ik aks am teli rigi esti ragas informatsia motsodebuli ai vtkvat sabchda kavshirma ratom tkva ai am konstruktsiaze uari ratom gaaketa ise imito vtkvat ar gamozdioda ai vtkvat egeti konstruktsia ro ago zan zustat unda shegzleboda vtkvat miado da es fugu ფოროვანი სტრუქტურა გააკეთო და არ გამოსდიოდა და ჰერმიტაცია არ გამოსდიოდა წნევის ვერ უძლებდა, ამიტომ ეს ხო ამჯობინეს და ასე შემდეგ და იქ მაგალითად მთელი რიგი რაღაც უცნაური ის იყო, რომ რაღაც სიმძლავრეებზე უცბად რეზონანსში შედიოდა ეს რაკეტის ალი და იწებდა ძგერას და პატარა აფეთქებებს და ანგრევდა და მაგას საერთოდ ვერაფერი ვერ უქნეს და რაღაც ძრავებზე ეგ არის ზუსტად პრობლემა ნავთზე მომუშავეები იმეების, როდესაც გარკვეულ იმას რომ მიაწვდი, აი რაღაც ესეთი არათანაბარი წვა იწება და აი მაგას ვერაფერს ვერ უშვებია. მაგრამ კიდე ეგ შიდა რეზონანსების მოშორება და ძალიან ბევრი ტექნოლოგიური პრობლემა. Merlin engine არის დაფუძნებული ჩემი აზრით საბჭოთა დიზაინებზე. მართლა? კი, კი. იმიტომ რომ სანამ SpaceX ჩამოაყალიბებდა, Musk-ს ჰქონდა ფირმა, რომელიც აქტიურად ყიდულობდა რაკეტებს რაღაცა კონსტრუქციული იმებს საბჭოთა იმიდან. უნდოდათ დაიარსებინათ ფირმა, რომელიც საბჭოთა რაკეტებით მოემსახურება ამერიკულ კოსმონავტიკას. მაგრამ საბოლოო ჯამში უარი უთხრეს რუსეთმა და მან მთელი ისინი იყიდა, მაშინ უკრაინაში იყო ეს RD თუ RGD რაღაც. აი საერთოდ არ გამიკვირდება თუ არალეგალურადაც იყიდა ბლომად რუსეთისგან. კი, ანუ რამოდენ რაღაც პერიოდის განმავლობაში ამ ფალკონებზე ეყენა ეს საბჭოთა ძრავები. ანუ საბჭოთა კავშირმა რამოდენიმე ათეული დაამზადა და იქ ისინი ეყარა. იქ იმან იყიდა, მე მგონი თავიდან. ეხლა რა თქმა უნდა თვითონ ამზადებს ყველაფერს, მაგრამ კონსტრუქციულად
გავს. მე ვიტყვი რომ ანუ საბჭოთა საერთოდ იმ ტექნოლოგიებზე რაც არის, აი იგივე ხდება ახლა ტაკამაკებზე, რომ ტაკამაკები არ ანუ გაიჭედა რაღაც პერიოდში და მათ შორის იმის გამო რომ მარტივად არ გამოდის მაგის გაკეთება. და ელექტრონიკით ეტყობა მაგნიტურ ველებს, როცა უფრო სწრაფად და უფრო ზუსტად მართავ, აი სტელარატორები იგივე ტაკამაკი უბრალოდ უფრო რთული ფორმის, მაგრამ იქ მაგალითად წინა რეკორდები თუ წამის მეათედები იყო, ახლა გაზარდეს ამისა 30 წუთამდე ქონდა, შემდეგი ჭდე და 30 წამი უკვე მიიღეს და ეს სუფთა კომპიუტერული მართვით შემოსული გარღვევაა და არ გამიკვირდება რომ აქ თუ ავზების, კი არა და ამ ტუმბოების და რაღაც ფაინ ტიუნინგ მართვა უფრო ზუსტად შეუძლიათ უკვე და AI გარღვევები თუ აქვთ, არ გამიკვირდება რომ იგივე ძველი ტექნოლოგიები გააცოცხლონ ძალიან სწრაფად. და ახალი ანუ როგორც თვითონ იძახის SpaceX-ი მაგით ამაყობს, რომ ძალიან ბევრი დაზოგეს software-ის თანამედროვე სტანდარტების შემოყვანით. იმიტომ რომ ახლა უნდა გვახსოვდეს, რომ ეს სოიუზები დღემდე კი დაფრინავს, მაგრამ უგენი შეიქმნა 60-იან წლებში და ეს დიზაინზე იფიქრეს ალბათ 50-იან წლებში. და ნუ ეს მორალურად მოძველებულია, რა თქმა უნდა. ამიტომ თანამედროვე ბიურო გაცილებით უკეთ პროდუქტს შექმნის. ხო, და ეს არის კიდეც შედეგი. ხო, კაი, ამისან გადავიდეთ აქ, აქაც არის ნაჩვენები დაახლოებით იგივე და თვითონ ძრავაც არის ნაჩვენები სურათზე. ანუ ესე იგი, აი ამ სქემიდან უკვე ჩანს, რომ აი ეს ქვედა კონუსი რო არის, შიგნით ცირკულირებს საწვავი რეალურად. კი. უბრალოდ კონუსი არ ყოფილა. ნოზლის გარშემო, ხო და იმ combustion chamber-ის. კი. ნუ ამას რა თქმა უნდა ჭირდება ამ ძალიან საკმაოდ ის. ანუ ართულებს ეს კონსტრუქციას. ანუ დიდი სიმძლავრე გჭირდება. ну а мерлинის პრობლემა ის არის რომ ერთეგიო ძრავას ხმარობენ კოსმოსში და ატმოსფეროში. რაც პარამეტრებს უცვლიან იქ. ეს შეიძლება და ყველაზე რთული როგორც მივხვდით დაჯდომისას როცა კიდე იქ წნევაც იქნება ჰაერი როცა ანუ ჰაერში მაშინ ანუ კამერაში წნევა განსხვავება გარე წნევასთან არის ერთ-ერთი მთავარი პარამეტრი. და ამიტომ როგორც წესი ატმოსფეროში მოფრენ რაკეტებს სხვა ძრავები აქვს სხვანაირი. და აქ ნუ ეს დაზოგვის გამო მოუწიათ ალბათ. ნუ შეიძლება ეგეც არის მიზეზი იმის, რომ ეს ძრავები საკმაოდ უფრჩდებათ. მოკლედ ეს უკვე იმ ხუთშაბათის სტარტიდან არის კადრები. ანუ პირველ კადრზე არის აი ეს რაც უცნაური ისინი რო გაჩნდა ცეცხლის უცნაური ქცევა. მე ვიტყოდი აი მარჯვნიდან ცეცხლი უფრო მეუცნაურება, ცენტრალურს კიდე არაუშავს ეს ყვითელი. ანუ ცენტრალური ხო დაუშვათ ეს რაც ის ნაკადია მეთანის, მაგრამ აი გვერდზე აი ეს корпуსზე ვთქვათ გაზდის თხევადი ჟანგბადი, მაგრამ აი აქ ეს თიმ იხრება რაღაცნაირად, გეგონება იქ რაც გვერდზე უბერავს. კი კი კი. თან ეს უკვე მაღალ სიჩქარეზე, ანუ აქ მაღლა რო ავიდა. არა, მაგრამ აი აქამდე რაღაც გაზი გამოდის ალბათ უკვე. სტარტს რო იღებდა, სტარტს რო იღებდა, რაღაცაა და ის აი ფარსაშ რო აძლევენ ხოლმე, ხო იცი იმაში. ალბათ რო და ცეცხლებს რო ყრის, აი მაშინ რაღაცა ცუდა ძგერდა უკვე, მაშინ მეგონა რომ მაშინ ვიაფეთქდება. ხო, ხო და მე რე ავიდა ეს მეორე იმაზე სურათზე არის. ანუ ამის მოცილების მექანიზმიც არ აქვს, ანუ მეორე საფეხურის მოშორების მექანიზმიც არ გააჩნია. მაგრამ ალბათ ქონდა, მე მგონი არ ამუშავდა. არა, ანუ ესე აკეთებენ, ანუ როდესაც მიფრინავს რაკეტას სწორხაზოვან იმაზე, რაღაც მომენტზე აკეთებინებენ აი ესეთ წრიულ ბრუნს ხაერში. და სტარტის დროს ანუ მაგ დროს იქნება ბრუნვითი მომენტი, რომელიც ცდილობს განაცალკეოს ხომალდი თვითონ ა და მარტო მაგის ხაზზე ხდება? კი, და მაგ დროს ხსნიანი მკლიტეებს, რომელიც ორ ნაწილს ამაგრებს და ეს ინერცია უნდა იყოს საკმარისი, რომ ეს განაცალკეოს ეს ორი ნაწილი. ამ ბრუნვასაც აღწევენ იმის ხარჯზე. ეს ძრავა იმიტომ განვათავსე.
ais das damagrebis certilebs kho khedavt sats arisak chem mausse am damagrebis certilebze iqeben kanaobas zravebi mekanikur kanaobas ese kanaoben sanam ar sheikneba sakmaris momenti ro es terti bruni gaaketos kho da am kanaobis mekanizmis ragats problema iqo ki daiqes kanaoba maram rodesats ar mushaobda es zravebi veri kanaves sakmarisi imit albat inertsit ris gamot am raketam ver moakherkha amseti gadabruneba kargat ik ki achvenebnen da es pirveli bruni gaaketa magram ver gantsalkeoda da mere kide 2 3 bruni tsades me mgoni itsi ik eti komentatori iqo romets laparoda ano es trialis rasats ezakhian im zogertma komentatorma aghikva ro es avaria maram ag momentshi tsdilobnen chota upro ერთი ორი ბრუნი კიდე დაემატებინათ რომ აიქნებ გაეგლიჭა ის. ესე აბაგონდა რომ იქნებ ჰიდრავლიკის რაღაც პრობლემა იყო და ის კლიტეები არ ამუშავდაო მაგალითად და შეიძლება ერთი და იგივე სისტემა კვებავსო ჰიდრავლიკით ძრავებსაც დაამასო და მაგიტომ ძრავებს რაღაც პრობლემა რომ შეექმნათ ამათაც დაეცეცნება. ანუ ეს ნაკლია მე მგონი კონსტრუქციული რა თუ ეგრეა. ანუ ესე ადვილად არ უნდა გაფუჭდეს ეს მნიშვნელოვანი ელემენტი. ხოლმე მე მასკი აქ იჯდა და უთხრა მე ალბათ რომ ჰა ჯანდაბა სააფეთქეს. ააფეთქეს. მე გადაიწეს გამოკვლევა რატო მოხდა ესე რომ ამდენ ძრავა ერთდროულად არ ჩაირთო და აღმოჩნდა რომ ახალ ნარემონტალია თუ რაღაცა არის ის ასაფრენი პლატფორმა. უი მე ამ სიმძლავის რაკეტებზე შეიძლება თავდაპირველად არ იყო გათვალისწინებული რის გამოც ეს ელემენტი ეს უნდა იყოს დახურული იმის გადანა და საერთოდ ამოითხარა ხო გამოდის ანუ ან იატაკი არის აქ ანუ ეს რაც მოჭამა იმ რაკეტამ ეს ყველაფერი არის ნორმალურად ჩაბეტონებული და აქ არმატურაც ჩანს აქაც ჩანს არმატურა ანუ ეს ყველაფერი უნდა იყოს ჩაბეტონებული, მაგრამ ამ გაირვა სადღაც ეს ბეტონი იმ ცეცხლმა ეს ყველაფერი დააზიანა, რამაც გამოიწვია ძალიან დიდი წვიმა ბეტონის იმების, რომელიღაც ოპერატორების მანქანასაც დაეცა ბეტონის ბლოკი და მაგ მომენტში ალბათ ამ ფრაგმენტებმა დააზიანეს რამოდენიმე ძრავა. ეს არის სუარათი ქვემოდან ფრენის დროს და აქ ჩანს რომ აი აქ აკლია ორი ძრავა მაგალითად. იქაც ორი და ერთი, ხო, ხუთი ძრავა აკლდა. ხო, კი. აქ არ ვიცი ის აკლდა თუ კი. ცენტრში არ ვიცი აკლია თუ არა, ხუთ ძრავაზე ამბობდნენ. ერთი აკლია, მე მგონი ცენტრშიც, აი აქ აკლია ერთი. ორი აქ, ერთი აქ და ექვსი ძრავა ესე. აი აქ ან იმაზე დაბლა არის. 1 2 3 4 5. არის ძრავა ანთებული ძრავა. აა, ქვემოთაც ერთია, რა ნორ. აქაც არ ჩანს მე თვითონ. ანუ ეს არის ეს ვერ გაიგებ რა. ანუ ეს არის ჩემი მეორე პრეტენზია SpaceX-თან. ტყუილებს გვაჭმევენ სულ. სულ ყველაფერი რასაც ამბობენ არის სიცრუე. რა თქმა უნდა მათ ძალიან გაუტყდათ, რომ ეს რაკეტა ვერაფრინდა, მაგრამ ეს წარმოადგენს როგორც ზეიმი ტრიუმფი, ტაშიც დაუკრეს იქ. არ ამგონია ხტაში და იტირონ ხოლმე ხანდახან სატირელია არაფერი არ მოხდება იტირონ ხოლმე ხო მოკლედ ესე რა სამწუხაროა არა თავისთავად დააბრალონ რა და ეს მინდოდა მეთქვა ხო არ ვიცი რამდენად იქნება გარჩევა ამ ავარიის იმიტომ რომ 1-2 გამოიცა რაღაც კერძო ბლოგერების პუბლიკაცია სადაც იგივე დეტალები დაახლოებით გაარჩიეს და ეგ არის. Ну აფეთქება მოუწიათ. ანუ რაკეტა მექანიკურ დაზიანების გამო არ აფეთქდა. ა მიხსენე. დედამიწიდან აფეთქეს, იმიტომ რომ იმ პერიოდში უკვე რაც ამ ბრუნვას ამთავრდება ნელ-ნელა იმ მუსაფრთხოების კორიდორის გარეთ ამბობს წევდა გასვლა და მერე უკვე აღარ ღირს.
იცოდიარო ის ზემოდან დამონტაჟებული ზემოდან დამონტაჟებული რაკეტა მე მგონი გამართული იყო საკმაოდ ხო უკვე და გამოდის ძალიან ჯამრთელი რაკეტა დაკარგეს და აქ ჩნდება ჩემი შემდეგი შეკითხვა ასტრონავტები თუ შედან შეგნით და აი ჩანს რომ რაღაც ნიტოა აი უკან დაჯდომის საშუალება არსებობს ანუ ბუსტერი უკან თავისით რო ჯდება, ხო ვიცით. ცალკე ჯდება, ის ხომალდიც ცალკე ჯდება, შეუძლია დაჯდეს. რამდენად შესაძლებელი იქნება აი ელემენტების გამოყენება, რომ ეკიპაჟი ვთქვათ, გადარჩეს მაგ პერიოდში. თავიდანვე ხო ჩანდა ძრავების რაც რაოდენობა არაენთო. მე ვიფიქრებდი, რომ აი ხუთი ძრავა თუ არაენთო აბორტია. ესე მგონია რაღაც. როგორც ჩანს ამ ექსპერიმენტში SpaceX არ ქონდა აბორტის საშუალება იმის გარდა რომ ააფეთქეს ის და რამენაირად პლან B რო გაგვაგებინონ ან მაგ მომენტში რა ხდება ვთქვათ 6 ძრავა არაენთო და ასტრონავტების ხედაში გით ვინმე მუნდა მოგვიყვეს რა საპირებს SpaceX-ი ასეთ რამეთან? აა მე გეტყვი, მე მგონია, მანდ ყოველას ექნება ძალიან სტრაფი ტაბლეტი, ახალი Tesla-ს ტაბლეტი და ის Tesla-ს რობოტი რა და მოასწრებს გაკეთებას ბექაპების, ცნობიერების ბექაპების და შემდეგ ყველა ოჯახი დაღუპული კოსმონავტის მიიღებს Tesla მანქანას, რომელშიც იქნება დაუნლოუდი გაკეთებული იმ ბოლო ბექაპის, რომელიც გააკეთეს კოსმოსურ ხომალდში. და მე ეს არ უნდა თვითონ სიარული და შვილიშვილს მისცემენ და ეს ალბათ ძალიან შავი იუმორია რომელსაც არ მოპატია არა ხო ეს თუ აფეთქე მაგრამ რა ვქნა შავი იუმორია იმიტომ რომ მეორე ვარიანტი რა ვიცი თუ არის გასასვლელი ამ რაკეტიდან ალბათ არის სადმე რომ იყოს ევაკუაციის რაღაც რელსებზე გაბმული სისტემა რომ ანუ ჩვენს ძიხარ და უცბად ეს მაგას ებრძოდა მასკი ორიგინალურად და საბოლოო ჯამში მოუწევს არ ვიცი ну ара ეგ ყველაფერი ფუჭი ისინია იმედები იმიტომ რომ ამ სისტემას იყიდიან სამხედროები და იმათ ფეხებზე კიდიათ ეს გადარჩება არ გადარჩება მე მგონია რომ ეს სამხედროებისთვის განკუთვნილი სისტემა მაგიტო აქვს ეგეთი აგრესიული ფორმა მაგიტო აქვს ესეთი დიზაინი რაღაც ესეთი და ეს იქნება სამხედრო დანიშნულების კომანდი ამ დისანტები არა, უბრალოდ იქ რო იფრინოს ან ხანგრძლივი მისიები ჩაატაროს და მაგალითად განახორციელოს ის ეხლა მაგალითად Global Strike ესეთი პროექტი აქვს პრეზიდენტის ღილაკის დაჭერის შემდეგ 20 წუთში დედამიწის ნებისმიერ წერტილში უნდა განხორციელდეს ის სტრაიკი. ესეთი პროექტი აქვს ამერიკელებს. და ერთ-ერთი იმის ნაწილი შეიძლება იყოს თიხომალდი. ორბიტაზე პრეპოზიცირებული რაც კონდეს უკვე ასეთს და დააჭერ იმას რილაქს და იქნება. მორჩა. ახლა ოპტიმისტურ ნოტაზე დავასრულებ. აუტრო ჩავწეროთ და უი ეს ეს ვერ მოასწარის კიევში ასტეროიდი დაეცა თუ იცი ეგ თემა არა მეცნე ანუ რაღაც დიდი აფეთქება გაისმაო 2-3 დღის წინ კიევში და ბევრი ვერსია არის და ერთ-ერთზე ახლა ამბობდნენ რო ისა ასტეროიდი ჩამოვარდა უბრალოდ, რა ჯერ ვიღაცებმა თქვეს რომ რუსებმა ბომბი ხوار ჩამოვაგდეს. და თავისი ბომბა დაეცა. ხო. ასე რომ არ ვიცი კიევში რა მოხდა, მაგრამ რაღაც მასეთი ჯორის დონეზე გავცელებული ინფო იყო. ჯორები. ა, кай აუტრო და წავედი, იმიტომ რომ მოვჭამოთ ან საერთოდ ჭამია. კარგი. Всё, ара, ра аутро. დიდი არანაირი აუტრო. არა რა ტრო, მოდი დავშვიდობთ მაშინ მსმენელს. დიდი მადლობა უთხრათ ჩვენ ყველა მხარდან ჭერს, რომელიც ძალიან გვიყვარს. არა მარტო იმის გამო, რომ მხარს გვიჭერს, არამედ იმის გამო, რომ რაღაცნაირად არა მარტო მათი ბინძური შეკელების გამო. ფეებს ლაპარაკობ ხოლმე. არამედ რაღაცა რაღაცა კოლექტული ვარ.
რაღაცა თანაავტორებად კი არა, ხო, რაი თანა მებრძოლებად უძნობ ამ ხალხთან ერთად თავს და ერთ-ერთი სხვადასხვა მიტინგზე შემხვდა. და მე ვარ თქვენი პატრეონი, ჯერ ვერ მივხვდი, პატრონი გავიგე, იმიტომ რომ პატრიოტი ქუჩაში ხო ვერ ანუ მიტინგი არის გაგანია და არელოდები ეგეც ტერმინოლოგიას რა. და ამიტომ ცოტა დავიბენი და მე რო ამიხსნა ძალიან გამიხარდა. და გვარდა სახელი ვკითხე, იმიტომ რომ ქუჩაში გცნობენ, ხედა? ხო, ხო, ხო. შენს გიცნობენ და დაწნობული იყავ. უბრალოდ პოლონეთში არა ჯერჯერობით. მარა ჯერჯერობით. ხო და ესა. მოკეთ ძალიან სასახერლო ის იყო რა. მაგალითად შეხვედრა და ძალიან დიდი მადლობა მოკეთ ყველას კიდევ ერთხელ ვინც გვიჭერდა მხარს და გვიჭერს ახლაც. და ნუ თუ გააგზელებს მთლად კარგი. რა თქმა უნდა გააგზელებს, იცოდეთ რომ ძალიან დიდი მადლობა ანუ ძალიან მადლობელები ვართ ხო იმისთვის რომ ეს პროექტი საერთოდ აი დაიწრა და არ ჩაკვდა ასე მელანქოლიულ აპათიაში. არა, არა. ხო და ანუ ეს იგეთი ეფექტი არის რა შენ რაღაც რომ წვაც რომ წვა და ვიღაცა შეშას რომ მოგიტანს. აი პატარა ის არის წვლილი, მაგრამ აი მე ძალიან სასიხარულო ის არის რომ ეს კაია. ხო და კიდე ორ ვიდეოს გავაკეთებ ალბათ ამ პროექტის ფარგლებში. ეხლა ორი დევს ჩემ Facebook გვერდზე უკვე სატესტოდ. კიდე ორს დავამატებ. იმ პირველ ერთთან ერთობლიობაში უკვე იქნება გამოდის ხუთი ვიდეო ჯამში 1 საათზე მეტი. თუმცა აი სიუჟეტური ციკლის დახურვა რაც მინდოდა, იმისთვის ჭირდება კიდე ერთი 3-4 ვიდეო მინიმუმ, მაგრამ უბრალოდ ვიფიქრე რომ ალბათ ჯობია გრანტი ჩაობარო ახლა დავხურო და ისინი უბრალოდ გავაკეთო. იმავე ანუ არაფერს არ შევცვლი. უბრალოდ დროში აშკარად არ გამოდის ისე როგორც მეგონა იმ რაოდენობით ისე მეგონა რა. მაგრამ ანამდვილად ამოვიშვებით და უფრო საინტერესო გამოვა, იმიტომ რომ რაღაც ნაწილი სიუჟეტის ჩაწერილი მაქვს მალდივებზეც კი. მზის ენერგეტიკა მალდივებზე როგორია მაგაზეც კი მოყოლი. ეგზე არის ყოველ შემთხვევაში. ხო, ხო. იქ თურმე ეს ინვესტიცია 1 წელიწად შეამოაქვს თავი მზის პანელებში, ისეთი ფასებია. ხო, მე ველაპარაკე ტიპს ავსტრალიიდან. მაიცა ამას დავამთურებ უბრალოდ და. ხო, ხო. ხო, ხო და პლუს კიდე ისეთი რაღაცა გავაკეთე რომ ეს სიუჟეტები რაც გადის ახლა, ნუ აი ამ თვით ბოლოს რაც გავიდა და ეს ახალ იმაში რაც გავიდა უფრო სწორად. ახალ ფორმატში ამ ვიდეოების, რომელზეც ხარისხიზე ნახეთ, რომ ალბათ შეცვლილი არის და უფრო ეს ინტერვიუს გავს და უფრო პოდკასტ დაემს გავსა და არა პადოლში ჩაწერილ მას. ვივა ლა რეზისტანს ფორმატს. წინააღმდეგობის ფრონტს რაღაცას. ხო, აი ამ ეს ვიდეოებიც მაგათაც დაურთე ეს მადლობა როსტაველის ფონდის მიმართ, რომ რაღაცეთ ესენიც გამოვიდეს ამ პროექტის ფარგლებში გამოჯობესებული. თემატურად არ გავს, მაგრამ აი ამ პროექტის ფარგლებში გამოსულია და საბოლოო ჯამში აი ეს ინფრასტრუქტურა რაც შევიძინეთ და დავიმატეთ ამ ჯამში აი ისახება ყველაფერზე. და ისე არ არის რომ აი მარტო ეს გრანტი უნდა გავაკეთებინა თქვა და მარტო ეს გავაკეთეთ და სხვა არაფერი. ანუ ჯამში გავაკეთეთ კამერები. ხო, ნუ კამერები არ გვყიდია, მაგრამ ხო, ნუ რაც შევიდეთ. ხო, ნუ რაც. მაგრამ ჯამში გამოდის რომ ესე იგი 2 საათი dedicated გრანტისთვის და კიდე სადღაც 5-6 საათი პოდკასტის ეპიზოდის აი ამ პერიოდში რაც გამოუშვით, რაც მე ვთვლი რომ საკმარისია იმ გრანტის ფორმალური დახურვისთვის და მერეც გავაგზელებთ ამ ენერგოეფექტურობას, იმიტომ რომ თემატიკა საინტერესოა და საკმაოდ ვერ ამოვწურეთ რა. კი, კი. თემა არის. ხო, აბა გიგლი ბოდიში ისა შეგეწყვეტინე? არა, დამავიწყდა უკვე რაღაცნა ბოროტად მეხუმრა. სადღაც დავდიოდიო და რაღაც ვაკეთებდიო, არა? ხო, დამავიწყდა რა აზე ხო და. აი. რა რაღაცას შენ რაც თქვი რაღაც იმას მოვაყოლე და რა ვარ მახსოვს. Whatever, რაღაც. აი, ესე იგი უყურეთ Quantum Realms, ზოგს მოეწონა, ზოგს არა, მე ჯერ არ მაქვს ჩემი აზრი, ჩამოყალიბებული. არა, კაია, ძალიან კაი ფილმი. ანუ არა რაღაც გრუზოა და კაი პონტი. ლამაზია. აუ და გადმოკაჩეთ და ისო. გაი. და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა ლუის. მადლობა შენ. და ხო, რა ნახვამდის და ყვა. ტრატატატამ.
Poker face imitațiune. Da, homies.